ჩვენ წინაშეხვედრაზე ხო დავიწყეთ საუბარი ქონების საკუთრებაში გადაცემის ტიპის ერთ-ერთ ყველაზე უფრო გავრცელებულ ხელშეკრულებაზე, როგორიცაა ხო ნასყიდობის ხელშეკრულება. ჩვენ ვისაუბრეთ ხო რა პრინციპის მიხედვით მოხდება ხელშეკრულების შესწავლა, ანუ ჯერ ვამბობთ ხო ხელშეკრულების ცნებას, ვერ ვსაუბროთ მის ძირითად ნიშნებზე, მერე არსებით პირობებზე ხო ამ ხელშეკრულების, მერე ვსაუბროთ ხო უკვე შინაარსობრივ მხარეზე, რაც თავის მხრივ მოიცავს ხო იმ პირველად და მეორად მოთხოვნის უფლებებს, რაც შესაძლებელია მხარეთა შეთანხმებით ან კანონით გათვალისწინებული დისპოზიციურ ნორმებით იყოს დადგენილი, და ვსაუბროთ ასუფთქებულობის მომენტებზე, რაც აი ამ ვალდებულების დარღვევის შემთხვევაში შეიძლება დადგეს, და აგრეთვე ვსაუბროთ დავის გადაწყვეტის შესაძლო მექანიზმებზე. ესე დღეს ჩვენ ასყიდობის ხელშეკრულების შესწავლას, ასე ვთქვათ, თეორიულ დონეზე პრაქტიკის გარკვეული კომპონენტები ცხადია დავასრულებთ, და პარასკევს მოგვეკრება უკვე სემინარული მუშაობა, მეტყვე გადმოგიგზავნით ერთ კაზუს, რომელსაც დავამუშავებთ, და აგრეთვე უკვე დავიწყოთ თანდათან აი ხელშეკრულების პროექტის მომზადებაც. სამი მუშოთ ხო გადმოგზავნილი გაგვფერნეს, მაგრამ აი უკვე შევეცადოთ ერთად, შევადგინოთ, თუნდაც ძალიან მარტივი ნასყიდობის ხელშეკრულება, რომ თანდათანობით უფრო გადავიდეთ ხო იმ სიღრმეებზე, და აგრეთვე თხოვნა მაქვს ის ასამბლო გადაწყვეტილება ხო, რომელიც გაქვთ გადმოგზავნილი, კიდევ ერთხელ რომ კარგად წაიკითხოთ და შესაბამისად შინაარსობრივად გავარკვიოთ ხო. ჩვენ შევთანხმდით ხო მეგობრებო, რომ სამოქალაქო კოდექსის 97-მე მოხდები გამომდინარე ნასყიდობის ხელშეკრულებით გამყიდველი მოვალეა გადასცეს პირველს საკუთრების უფლება ქონებაზე, მასთან დაკავშირებული საბუთები და მიაწოდოს საქონელი ხო. თავის მხრივ შევთანხმდით, რომ მყიდველი ვალდებულია მიიღოს ნაყიდი ნივთი და გადაიხადოს შეთანხმებული ფასი. ანუ ნებისმიერ ხელშეკრულებაში იმ ძირითადი ნიშნების შესწავლის შემდეგ, ეხლა თავს არ შეგაწყვეთ, წინაშეხვედრაზე ჩვენ დეტალურად შევთანხმდით რა არის ხო ნასყიდობის ხელშეკრულების არსებითი პირობები, საგანი და ფასი. აღნიშნეთ აგრეთვე რა მარტო შიდა კანონმდებლობით როგორ არის ეს საკითხი მოწესრიგებული, არამედ გაეროს ხო ვენის კონვენციით საქონლის ყიდვა გაყიდვის შესახებ 55-მე მოხდან გამომდინარე ვისაუბრეთ ხო უმიდრუას პრინციპებზე, ანუ კომერციულ ხელშეკრულების პრინციპებზე, ვისაუბრეთ ევროპის სახელშეკრულო სამართლის პრინციპებზე, აი ამ არსებით პირობებთან მიმართებით, და ეს უკვე კარგად გვახსოვს, ამიტომ აღარ გავმეორდები. დღეს ჩვენ უკვე უნდა გამოვყოთ ნასყიდობის ხელშეკრულებიდან გამომდინარე რა პირველადი მოთხოვნის უფლებები გვაქვს, და აი ამ პირველადი მოთხოვნის დარღვევის შემთხვევაში რა დამატებითი, ანუ ეგრეთ წოდებული მეორადი მოთხოვნის უფლებები წარმოიშობა, ხო? პირველი და უმთავრესი, რაც გამყიდველს ეკისრება და ჩვენ შევთანხმდით, ხო, ეს გარკვეული კომპლექსია მოქმედებებისა, ანუ გადასცეს საკუთრების უფლება ქონებაზე, მიაწოდო საქონელი და შესაბამისად ზოგიერთ შემთხვევაში საჭიროა ხო ამ ნივთის სწორი ექსპლუატაციისათვის გარკვეული დოკუმენტაციის გადაცემა. საკუთრივ შემთხვევებში შეიძლება იყოს ეს აგრეთვე სამხედრო კოდექსის 155-მე მოხდან გამომდინარე საკუთრების გადაცემა თუ ასე შემდეგ. ანუ აი ამ ვალდებულებათა ჯეროვანი შესრულება შეიძლება გახდეს შემდგომში ხო მყიდველის პასუხისმგებლობისაგან გათავისუფლების საფუძველი, თუ არ გვექნება რა თქმა უნდა ვალდებულების არაჯეროვანი შესრულება. და უმთავრესი ვალდებულება გამყიდველის არის გადასცეს მყიდველს ნივთობრივად და უფლებრივად უნაკლო ნივთი. როდესაც ჩვენ წინაშეხვედრაზე ვისაუბრეთ რა შეიძლება იყოს ნასყიდობის ხელშეკრულების საგანი, შევთანხმდით რომ ეს არის მობზანდით მოაგვიანებს, ეს უფრო დილა, მაგრამ არა ისე ოცებები იყო. კი ბატონო. შესაბამისად, მეგობრებო, თანხმდებით, რომ ნასყიდობის ხელშეკრულების საგანი, კი ბატონო, დავწერეთ, შეიძლება იყოს სამოქალაქო კოდექსით გათვალისწინებული ნებისმიერი ბრუნვაუნარიანი ქონება. და ჩვენ ვამბობთ, რომ თავის მხრივ ეს შეიძლება იყოს სხეულებრივი ნივთები და არასხეულებრივი ნივთები. წინაშეხვედრაზე ჩვენ ვთქვით სხეულებრივ ნივთებს შორის რატომ ენიჭება ხო განსაკუთრებული ყურადღება სამართლებრივი მოწესრიგების თვალსაზრისით უძრავ ნივთებზე საკუთრების გადაცემას, ვისაუბროთ ხო მოძრავ ნივთებზე საკუთრების გადაცემის თავისებურებანი, დაუყავით ხო ეს ნივთები აგრეთვე ინდივიდუალურად, გვაროვნულად, გაყოფადად, გაუყოფადად, სამომხმარებლოდ, არასამომხმარებლოდ, ხო მთავარ ნივთად საკუთნეველად, ნაყოფად შემოსავლად, ფასიან ქაღალდებად და ასე შემდეგ. და რას ნიშნავს ხო ხა ნივთობრივად და უფლებრივად უნაკლო ნივთის გადაცემა?
როდესაც თქვენ თვალს გადააურებთ ხო სამოქალაქო კოდექსის 452 მოხრე შინას, ნახავთ კანონმდებლის მოთხოვნას, რაში შეიძლება იქნეს გამოხატული ზოგადად ნივთობრივი ნაკადი. ანუ მოქმედებს პრეზუმცია, რომ გადაცემული ნივთი ნივთობრივად თუ ნაკლულად, თუ მას დათქმული თვისებები გააჩნია. ანუ აი მივედით იმ ზოგად საკითხზე, რასაც ქვია ვალდებულების ჯეროვანი შესრულების კრიტერიუმები. თქვენს მიერ წინა სემესტრში ნასწავლი ხო 361 მოხრის მეორე ნაწილიდან გამომდინარე, რომ ვალდებულება უნდა შესრულდეს ხო ჯეროვნად, კეთილსინდისიერად, დათქმულ დროსა და ადგილას, სათანადო სუბიექტების მიერ და სათანადო ხარისხით. და მოგიხსენებათ, რომ ხარისხი, ანუ ხელშეკრულების საგნის თვისებები, ხო? ძირითადად განისაზღვრება მხარეთა შეთანხმებით. შესაძლებელია ის განსაზღვრული იყოს წინასწარ დადგენილ გარკვეულ ნორმატივების მიხედვით, ეგრეთ წოდებული ხო სტანდარტების მიხედვით და თქვენიცით, რომ რა დიდი მნიშვნელობენი ჭება თუნდაც ჩვენი პროდუქციის ევროკავშირის თუ სხვა განვითარებულ ქვეყნების ბაზარზე შეტანისათვის იმ სერტიფიკატებს, რაც აი ამ სტანდარტიდან გამომდინარე, ხო, ხარისხობრივ მაფასიათებლებს საკმაყოფილებს და მესამე შესაძლებელია ეგრეთ წოდებული კომბინირებული მეთოდით ხარისხის განსაზღვრა, როცა ნაწილი ხარისხის გადასაცემი ნივთის განსაზღვრება ხარისხთა შეთანხმებით, ნაწილი დადგენილი სტანდარტების მიხედვით. მაგრამ რა ვქნათ, ბატონ დავით, იმ შემთხვევაში თუ მე და თქვენ არ შეთანხმებული ვართ ნაპირი ნივთის ხარისხთან მიმართებით, ვთქვათ, მე მოყიდეთ თქვენ მეტალოპლასტმასის კარფანჯარა, მაგრამ არ შევთანხმებული ვართ, ეს უნდა იყოს გერმანული წარმოების, ვთქვათ, თურქული წარმოების თუ ასე შემდეგ, ხო? ვთქვათ, ბატონო ლევან, მოყიდეთ მობილური ტელეფონი, ვთქვათ, Nokia ნომერი 97 მოდელის. მაგრამ არ შევთანხმებული ვართ, ის უნდა იყოს ვერცხლისფერი, გარეკანის შავი, ხო, ვთქვათ, თუ სხვა ფერის, ხო? ამ შემთხვევაში, ესე იგი, მეგობრებო, მოქმედებს უკვე თქვენს მიერ 384-ში ნასწავლი საშუალო ხარისხის პრინციპი, რაც უკვე ნასყიდობასთან კონკრეტიზირდება, როგორც რომ გადაცემული ნივთის ხარისხზე თუ მხარეები არ შეთანხმებულან, მაშინ ნივთი ჩაითვლება ნივთობრივად თუ ნაკლულად, თუ იგი ვარგისია ხელშეკრულებით გათვალისწინებული სარგებლობისათვის. ანუ თავარია, ბატონო ლევან, ამ მობილურმა ტელეფონმა დააკმაყოფილო ზოგადად ის მოთხოვნები, რაც ასეთი ნივთის მიმართ არის დადგენილი და შემდგომში თქვენი პრეტენზია, რომ რატომ არ არის ვერცხლისფერ შეფუთვაში და რატო შავი ფერის, რა თქმა უნდა, არ იქნება მხედველობაში მიღებული, როგორც ჩემი ამ შემთხვევაში გამოკეტების მხრიდან ვალდებულების დარღვევის დამადასტურებლად. ეხლა მეგობრებო, ნივთობრივ ნაკლად კანონმდებელი მიიჩნევს აი ამ პრინციპების დარღვევას და უფრო ფართოდაც გაშლის ამ პრინციპს და ამბობს, რომ არა მარტო მაშინ ჩაითვლება ნაკლიან შესრულებად, როდესაც ამ ნივთის ხარისხი არ შეესაბამება მხარეთა შეთანხმებულ პირობებს, ან ზოგადად არ აკმაყოფილებს სარგებლოებისთვის დადგენილ მოთხოვნებს, არამედ იმ შემთხვევაშიც კი, თუ კი პირველი, ალბათ ასეთ შემთხვევა, ვახონდა ბატონო ბატონო დადეს პირობითად თქვათ მუსიკალური ცენტრის ნასყიდობის ხელშეკრულება. ვახომ 1000 ლარი თუ ნაგადასდეს ვატოს, თქვათ სონის ფირმის მუსიკალური ცენტრი. შეთანხმებულ დროს ვახომ ვატოს მუსიკალურ ცენტრის ნაცვლად შესაძლებელია გაგიგვირდეთ მიუყანა Mercedes-ის ფირმის ავტომანქანა. იგივე ფასად, რა თქმა უნდა, ყოველგვარ დამატების გარეშე. ერთი შეხედვით ახლა შეიძლება იფიქროთ, ცხადია ვატო მადლობის მეც არაფერს არ ეთქვის, ხო, ვახოს, რომ ვთქვათ 1000 ლარიანი ნივთის ღირებულების ნაცვლად, თუნდაც 50000 ლარი ღირებული ნივთი გადასცა. მაგრამ კანონმდებელი ასეთ შესრულებას მიიჩნევს ვალდებულების არაჯეროვან შესრულებას და მიუთითებს, რომ ნივთი ჩაითვლება ნივთობრივად ნაკლიანად, თუ გამყიდველმა გადასცა მყიდველს სულ სხვა ნივთი, ვიდრე ეს ხელშეკრულებით იყო გათვალისწინებული. აი ამ სიტუაციას სამართალში ქვია ეგრეთ წოდებული ალიუდი, და მოიხსენებათ, ხო, ალიუდი ლათინურს ეტყვა და ნიშნავს სულ სხვა ნივთის გადაცემას, და ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა ვიხელმძღვანელოთ თქვენს მიერ წინა სემესტრში სამოქალაქო კოდექსის ალიუდი, ხო? 379 მოხში ნასწავლი პრინციპით, რომელიც გვეუბნება, რომ ბატონი ვატო ამ შემთხვევაში როგორც კრედიტორი არა ვალდებული მიიღოს სხვა შესრულება, თუნდაც რომ ეს სხვა შესრულება მატერიალური ღირებულებიდან გამომდინარე გაცილებით მეტი იყოს ვიდრე შეთანხმებული საგანი. და ბატონ ვატო, საიდან გამომდინარეობს კანონმდებლის ეს პოზიცია? რა თქმა უნდა, ეს მისი უფლება მიიღოს, მაგრამ არა ვალდებულება. და კანონმდებელი სწორედ ამიტომ უსვავს ხას, რომ ვახოს მხრიდან ადგილი აქვს ვალდებულების არაჯეროვან შესრულებას. და საიდან გამომდინარეობს ეს ზოგადად სამართლებრივი პრინციპი, რომ ვატოზია დამოკიდებული მიიღოს თუ არა სხვა შესრულება?
ეს გამომდინარეობს სწორედ ამ თქვენს მიერ 316 დემოში ნასწავლი კრედიტორის უფლებიდან ხო მოსთხოვს მოვალეს ვალდებულების შესრულება და ერთი წუთი წარმოვიდგინოთ თუ ჩვენ ვაიძულებთ კრედიტორს შეთანხმებული და გამომდინარე საგნის ნაცვლად და მიიღოს სხვა საგანი, ეს რამდენად თავდაპირად დააყენებს სამოქალაქო რომის სტაბილურობას და საერთოდ ეჭქვეშ დააყენებს, ხო? კანონმდებლის ნებას, რომ კრედიტორია უფლებამოსილი მოითხოვოს შესრულება. ამიტომ, რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, შეცვლილი ნივთის ღირებულება არ არის ხო იმის საფუძველი, რომ თქვათ, რომ ვალდებულება ჯერ უნდა შესრულდა და ვაიძულოთ უფლებამოსილი პირი მიიღოს სხვა ნივთი. ჩვენს კონკრეტულ შემთხვევაში ვადოშილო ხუთი მერსედესიც კი ყავდეს და მისთვის არანაირი ღირებულებას არ წარმოადგენს ეს ავტომანქანა და მისთვის სწორედაც რომ მუსიკალურ ცენტრს ჰქონდა გაცილებით მეტი მნიშვნელობა, ხო? ეს მეორე გამოვლინება ნიქტობრივი ნაკლის. ეხლა მესამე გამოვლინება. პატივცემულმა თათამ, თქვათ, ერთ-ერთ სავაჭრო დაწესებულებაში შეიძინა კომპიუტერი, თქვათ, არა, ეგრეთ წოდებული ლეპტოპი, არა, თქვათ, კომპიუტერი. რომელსაც უნდა მოყვეს ხო მონიტორთან ერთად, თქვათ, პროცესორი, თავისი ასე ვთქვათ, პრინტერთან ერთად შეიძინა და შეთანხმებულ დროს გამყიდველმა გადასცა მხოლოდ პროცესორი თათას. ბუნებრივია, რომ თათა მხოლოდ ამ პროცესორით ვერისარგებლებს და ვერ მიაღწევს, ხო, იმ შედეგს, რაც ამ შემთხვევაში კომპლექსში მას წარმოიდგინოთ კომპიუტერთან მიმართებით. ამიტომ კანონმდებელი მიგვითითებს, რომ ნაკლიან შესრულება თითვლება, როცა გამყიდველმა გადასცა მყიდველს ნივთის მხოლოდ ერთი ნაწილი. რაც ბუნებრივია, არ მოქმედებს იმ შემთხვევაში, ხო ბატონ ლევან, თუ ადგილი აქვს სამოქალაქო კოდექსის 378-მდე გათვალისწინებულ შემთხვევას, როდესაც მოვალეს უფლება აქვს კრედიტორთან შეთანხმებით ნაწილ-ნაწილ, ანუ ნაწილობრივ შეასრულოს ვალდებულება, თუმცა აქაც მოგეხსენებათ, რომ ეს წესი არ მოქმედებს ეგრეთ წოდებული გაუყოფადი ნივთების მიმართ, ხო, რომელიც ცალკეულ ფიზიკურ ნაწილებად დაშლა, მისი სასერვო თვისებების, ასე ვთქვათ, დაკარგვას ან შემცირებას განაგრძობს. სამ 318-ე მოკლედ გამომდინარე დიახ, რომელიც ჩემო კოლეგებმა ალბათ წინა სემესტრში ძალიან კარგად გასწავლეს, ხო მეგობრებო? ეხლა შემდეგი შემთხვევა, როცა აგრეთვე ითვლება ნაკლიან შესრულებად. თქვათ, ბატონმა დავითმა უჩას მიყიდა 10 წონმა სამშენებლო მასალა. პირობითად თქვათ, სემენტი, რომელიც უცად უჩას ჭირდება ჩვენ კონკრეტულ შემთხვევაში აგარაკის მშენებლობის დასრულებისთვის. მაგრამ შეთანხმებულ დროს ბატონმა დავითმა 10 ტონა ცემენტის ასვლად მიაწოდა მხოლოდ 6 ტონა ცემენტი ბატონიჩას. ამ შემთხვევაშიც კანონმდებელი მიგვითითებს, რომ ნიფთობრივ ნაკლად ითვლება, როდესაც გამყიდველობა გადასცა მყიდველს იმაზე ნაკლები რაოდენობის საქონელი, ვიდრე ეს ხელშეკრულებით იყო გათვალისწინებული. ესე იგი, მეგობრებო, შევთანხმდით, რომ თუ გამყიდველის მხრიდან ადგილი აქვს ამ ვალდებულებით, რაც დაკავშირებულია ნიფთობრივად თუ ნაკლონიფთის გადაცემასთან, ჯეროვან შესრულებას, რა თქმა უნდა, არ წარმოიშობა არანაირი ეგრეთ წოდებული მეორადი, ანუ დამატებითი მოთხოვნის უფლებები. მაგრამ თუ ჩვენ დავადგენთ, რომ გამყიდველის მხრიდან ადგილი ჰქონდა ამ ძირითადი ვალდებულების დარღვევას, ოღონდ მარიამ, მაშინ უკვე წარმოიშობა, მეგობრებო, კანონით გათვალისწინებული ეგრეთ წოდებული მეორადი მოთხოვნის უფლებები, მაგრამ მოდით სანამ ამ მეორად მოთხოვნის უფლებებზე დეტალურად ვისაუბრებთ, აგრეთვე ვთქვათ, რაში გამოიხატება უფლებრივი ნაკლი გადაცემული საქონელს. რაოდენობაზე აღარ არის. რაოდენობა ამ შემთხვევაში 491-ე მოგზა, ეხლა ვისაუბრებ ჩვენ, არა, ეს ზოგადად ეს პრინციპი 492-ე მოგში გვხვდება, რომელიც ნაკლთან მიმართებით ხასუსავს, მაგრამ აი უკვე რა უფლება გაქვთ თქვენ, როცა 10 ტონის ნაცვლად 6 ტონა მოგკიდეს, ეხლა ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ 491-ე მოგში შინაარსი და გამომდინარე. სამოქალაქო კოდექსის 499 მუხლი განმარტავს პირველ და მეორე ნაწილებში მოგზავნით რა არის უფლებრივი ნაკლი. ხა მოგეხსენებათ ხო მეგობრებო, ჩვენი კანონმდებლობა ითვალისწინებს მოთხოვნის უზრუნველყოფის ხო კანკურ სამართლებრივ საშუალებებს. მე წინაშეხედაზე მოგახსენეთ, რომ ეს არის ხო სუცხრა უზრუნველყოფის საშუალება პირობითად რო ვთქვათ, რომელთაგანაც თქვენ ორი გაქვთ უკვე ნასწავლი სანიტო სამართალში, როდესაც ქონება გამოდის ხო მოთხოვნის უზრუნველყოფის საშუალების სახით. ერთ შემთხვევაში ეს არის ხო გირავნობა, როცა მოძრავ ნივთის არამატერიალურ ქონებას იგებს უფასიანი ქაღალდის დაგირავება ხდება. მეორე შემთხვევაში იცით ხო უძრავი ქონება, როგორც მოთხოვნის უზრუნველყოფის საშუალება იპოთეკის სახით. სამი უზრუნველყოფის საშუალება გაქვთ ნასწავლი ხო ვალდებულების სამართლის ზოგადად ნაწილში,
ეს არის ხო პირდას ამდეხო ბ და მოვალის გარანტია და მე დაგპირდით რომ ამის გარდა კიდე 4 უზრუნველყოფი საშუალება გვხვდება სახელშეკრულო სამართალში ერთ-ერთ მაგალითზე დღეს ვისაუბრებთ მე 500 მუხლის შინაარსთან გამომდინარე სამოქალაქო კოდექსის რას ნიშნავს გამყიდვების უფლება არ გადასცეს ნიტი ან დააკავოს გზაში ანუ რა არის დაკავების უფლება ერთ-ერთზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ 552 მუხლთან გამომდინარე ეგრეთ წოდებული კაუციონის ანუ ბინის ქირავნობის ხელშეკრულებაში ქირის უზრუნველყოფის სამაგიოდენობის ინსტიტუტთან მიმართებით ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო უზრუნველყოფის საშუალება თუმცა სპეციალური იმიტომ რომ მარტო ბინის ქირავნობის ხელშეკრულებისას გამოიყენება მერე დაგრჩება ხო მერე ეს იქნება საბანკო გარანტია როდესაც უკვე ბანკი ამ შემთხვევაში გამოდის გარანტორის როლში ბენეფიციარსა და პრინციპალ შორს ურთიერთობებში მოგძავით მოგვიანებთ მოგვიანებთ მეგობრებო და მეცხრე დაგრჩება ხო პიროვნული უზრუნველყოფის საშუალება როგორცა თავდებობა და აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ კანონმდებელი გვეუბნება რომ უფლებრივი ნაკლად მიიჩნევა როდესაც გაყიდული ნივთის მიმართ მესამე პირს გააჩნია რაიმე მოთხოვნის უფლება იქნება ეს სანიმთო თუ ვალდებულების სამართლებრივი მოთხოვნის უფლება. რა შეიძლება ამ განაპირობოს ხო მეგობრებო? თქვათ ბატონმა ერთილებო თორნიკე ეს საათი რომელიც მას ხელზე უბედია და სამოქალაქო კოდექსის 58 მუხლთან გამომდინარე მოქმედებს პრეზუმცია და ივარაუდება მოგზან ირაკლი რომ ნივთის მფლობელი არის ხო მისი მესაკუთრე ნასყიდობის ხელშეკრულების საფუძველზე თქვათ მიყიდა ირაკლის პირომთან 500 ლარად გადაეცა ირაკლის სამხრეთის უფლება სამოქალაქო კოდექსის 190-ე და ნიემწესების მიხედვით მაგრამ შემდგომში გამოირკვა მეგობრებო რომ თურმე თორნიკეს მარიამისგან სესხა თქონია აღებული 500 ლარი რომლის უზრუნველსაყოფადაც დაგირავებული ყოფილა ეს საათი რის შესახებაც თორნიკემ არაცნობა ირაკლის ანუ დაუმალა მესამე პირის უფლებები ამიტომ მიმართებით და როდესაც დადგა მარიამის მოთხოვნა თორნიკეს მიმართ და თორნიკე მის ნებაყოფლობით არ შეასრულა მარიამმა მოითხოვა ამ დაგირებული საათის რეალიზება თუმცა გაიგვა რომ ეს საათი უკვე გადაცემულია მესამე პირისთვის. ამ შემთხვევაში სამწუხაროდ არ მოქმედებს მესამე პირის მიმართ კეთილსინცირის შემძენის პრინციპი. იმიტომ კეთილსინცირის შემძენ მოიხსენება 197 მუხლთან გამომდინარე არის ხო ის პირი, რომელმაც არ იცოდა და არ შეიძლება ცოდნოდა რომ გამყიდველი არ იყო ნივთის მესაკუთრე. სამწუხაროდ ბატონო ირაკლი მოხდება თქვენგან ამ ნაკედი ნივთის ამოღება ეგრეთ წოდებული ევიქცია. მარიამის მოთხოვნის დასაკმაყოფილებლად და მერე თქვენ გეკნება თორნიკეს მიმართ ხაბია ზიანის ანაზღაურებს მოთხოვნის უფლება გამომდინარე იქიდან რომ მან დაგიმალათ ნასყიდობის საგანზე მესამე პირის მოთხოვნის არსებობის შესახებ. დიახ, უფრო მეტიც მეგობრებო, კანონმდებელი უფრო ფართოდ განმარტავს უფლებრივ ნაკლს და როცა 499 მუხლის მეორე ნაწილი შინაარს გაეცნობით, ნახავთ რომ უფლებრივ ნაკლს უთანაბრდება როდესაც საჯარო რეჯში რეგისტრირებულია არარსებული უფლება. ანუ წარმოიდგინეთ ახლა რა თქმა უნდა პრობლემა ვენიცით, ხო, რომ ჩვენი კანონმდებლობა, კერძოდ იგივე 311-ე მუხლი ითვალისწინებს რეესტრის ისტორიის პრეზუმციას, ხო? და მოგეხსენებათ საჯარო რეესტრი ზოგადად აი ამ სამართლებრივი ინსტიტუტის დიდი მნიშვნელობა, განსაკუთრებით ხო უძრავ ქონებასთან დაკავშირებული უფლებების რეგისტრაციასთან მიმართებით იქნება ეს, ხო? საკუთრების უფლება, შეზღუდული საკუთრების უფლება, თქვათ აღნაგობა, უზუფრუქტი, სერვიტუტი, იქნება თქვათ ხო აქცესორული სანიმთო უფლებები, იგივე გირავნობა, ხო, რეგისტრირებული იგივე ამ შემთხვევაში იპოთეკა თუ სხვა საკითხები, თუნდაც სესხის რეგისტრაცია, ხო, ქირავნობის და ასე შემდეგ ერთ წელზე მეტი ხნის მანდი დადებული. ცხადია რომ სანამ რეესტრში არსებობს კონკრეტული ჩანაწერი, ის ითვლება ნამდვილად, თუ კი შემდგომში საწინააღმდეგო არ დაბინდება. ამიტომ როცა ვახოვ, თქვა, ტყიდი საცხოვრებელ ბინას და ბატონი ამ შემთხვევაში მოდი თქვა ლევანი, იმიტომ რომ არ აგვერიოს ერთმანეთში ორივე ვახტანგი ხო გამყიდველი და მყიდველი და ბატონი ლევანი ყიდულობს ამ ბინას. ცხადია რომ ბატონი ლევანი პირველი რასაც ითხოვს, ეს არის ამ მონაწერს ხო საჯარო რეესტრიდან, საიდანაც უნდა დავადგინოთ, ნამდვილად არის თუ არა ვახო ამ უძრავი ქონების მესაკუთრე. და როცა ლევანმა ეს ამ მონაწერი მიიღო, აღმოჩნდა რომ ამ მონაწერიდან იმდება რომ თურმე ვახოს ეს ქონება იპოთეკით ქონია დაპირტული პატივცემული ქრისტინეს სასარგებლოდ. ვახომ ეს ძალიანაც გააპროტესტა, რომ ის ფიზიკურადაც კი არ ვიცნო ვინ არის ქრისტინე და არანაირად მეს ქონება არ მაქვს იპოთეკი დაპირტული, მაგრამ რეალურად შეიძლება აღმოჩნდეს რომ შეცდომა დაშვებული რეესტრის მიერ
ყველა ადამიანი ვარ, ყველა ტექნიკასთან გვაქვს საქმე და თუნდაც ერთ ღილაკზე ხო, ზედმეტად თითის დაჭერით, შედეგი შეგროს სულიად სხვა დადგეს. Da am tot bătăunul aflat că zâlele sunt dai picioș, patios ne bă Levani stine și rășcana teria, șeștoma de ausul de gamuastore. Bătăun Levani, schadia, am patios ne as veren doba, imitorom, cu enicitrom, es accesorul lucrul pe bigat de ati șem zenze, ho? Da am tot Levani va trop psihi dos bine, șem cum și obz gamu ir pe srom, des turme realu va șeș, sa va mai va Cristian stă arse vorbalde ule va apos mie, cu pe gada de ses problema, schadia bătăun Levani. Am tot canonist orat mi utiters, რომ უფლება ნაკლად ჩაითვლება, როცა რეესტრში რეგისტრირებულია არარსებული უფლება. ეხლა მეგობრებო, როცა ხდება ნაკლია ნივთის გადაცემა და ხავსავთ ეს ძირითადად ნივთობნაგზე ვსაუბრობთ, ყიდვებს წარმოეშვება მთელი რიგი ეგრეთ წოდებული მეორადი მოთხოვნებისა. ეხლა მე თავს არ შეგაწმეთ ამ უფლებების კლასიფიკაციაზე, თქვა ჩვენი ქვეყნის კანონმდებლობით როგორ არის და იგივე გერმანულ სამართალში როგორ არის, ამის შესახებ თქვენ შეგიძლიათ იგივე იმ სახელმძღვანელოებში, რომელიც სილაბუსში მიგიტითეთ, შედარებით სამართლებრივი კუთხის თვალსაზრისით უფრო მეტი ინფორმაცია მოიპოვოთ, მაგრამ რადგან ჩვენ თანხმდებით, რომ ჩვენ ძირითადად აქცენტს ვაკეთებთ სწორედაც რომ შიდა საკანონმდებლო რეგულირებაზე, იმიტომ რომ ჩვენ ხვარზე როდესაც მოგვიწევს სხვა პრაქტიკულ ურთიერთობებში მონაწილეობა, ცხადია დეტალურად უნდა ვიცოდეთ, როგორ დავიცვათ ხო ჩვენი დარგოული უფლებები კონკრეტული სახელმწიფო ორგანოდან გამომდინარე, ამიტომ მოდი ძირითადად ყურადღება გავმახვილოთ ჩვენს კანონმდებლობაზე, დოქტრინასა და სასანავო პრაქტიკას. ანუ პირველი მეორადი მოთხოვნა, რომელიც მყიდველ შეიძლება წარმოიშვას ნაკლია ნივთის მიყიდის შემთხვევაში, არის ნივთის გამოცვლის უფლება. მაგრამ დამეთანხმებით, რომ ამ უფლების რეალიზება მხოლოდ მყიდველის ნებასურზე არ არის დამოკიდებული, თუნდაც რეალურად არსებობდეს ვალდებულების დარღვევის ფაქტი, ხო? ამისთვის საჭიროა ხო გავარკვიოთ რა სამართლებრივი ბუნების იყო ნასყიდობისაგან. ეს არის ინდივიდუალურად განსაზღვრული ნივთი თუ ეს არის გვაროვნული ნივთი. თქვენ გახსოვთ იგივე 391 მოხდან გამომდინარე, რომ ინდივიდუალურად განსაზღვრული ნივთი და რომელიც თავდაპირველად სამეფო სამართალში ქვეყნასწავლი. ხო არის ნივთი, რომელიც ერთადერთია და მისი შეცვლა შეუძლებელია. ან ეს არის ხო ნივთი, რომელიც გამოცალკევებულია მისი მგზავსების მასიდან და ფიზიკურად განცალკევებულია იმავე გვარის სხვა ნივთებისაგან. თუ ბატონმა გიორგი ბატონ სანდროსთან დადო, თქვათ, ოკიას ფირმის მობილურის ნასყიდობის ხელშეკრულება და ჩაიწერა, რომ გიორგი უნდა მიყიდო სანდროს, თქვათ, ოკიას ფირმის, თქვათ, N100 მოდიფიკაციის ტელეფონი 500 ლარი პირობითად. ამ შემთხვევაში ეს ტელეფონი შეიძლება 1 მილიონი ლარი იყოს, ხო, გამოშვებული და ის არის გვაროვნული ნივთი და სანამ ამ მილიონიდან თუნდაც ერთი ბუნებაში არსებობს, სანდროს აქვს ხო სამართლებრივად გიორგის მიმართ ვალდებულების ნატურით შესრულების მოთხოვნის უფლება და თუ აღმოჩნდა რომ ეს ნივთი არის ნაკლია, შესაბამისად გამოცვლის შესაძლებლობაც არსებობს. მაგრამ თუ გიორგიმ და სანდრომ ხელშეკრულებაში დამატებით მიუთითეს ამ მობილურის განმასხვავებელი ნიშანი, თქვათ, ერთწოდებული PIN კოდი, რომელიც იმ მილიონიდან ყველას თავის ინდივიდუალური აქვს და აღმოჩნდა ის ტელეფონი ნაკლიანი, ცხადია, ხო, გამოცვლის უფლება სანდროს ამ შემთხვევაში არ ექნება, იმიტომ რომ ეს ნივთი, რომელიც არ გვაროვნული, მხარეთა შეთანხმებით გახდა ინდივიდუალური და ბუნებრივია, რომ ბატონო სანდრო, თქვენ ეს უფლება უკვე უნდა გამორიცხოთ და იფიქროთ სხვა ერთწოდებულ მეორად მოთხოვნებზე, ხო? ანუ შევთანხმდეთ, ხო, პირველი გამოცვლის უფლების რეალიზება დამოკიდებულია ნივთის სამართლებრივ ბუნებაზე, არის ის ინდივიდუალური თუ არის გვაროვნული. მეორე და ყველაზე პრაქტიკაში გავრცელებული მეორადი მოთხოვნა, ეს არის ნაკლის გამოსწორება. ბუნებრივია, ნაკლის გამოსწორება შეიძლება დაკავშირებული იყოს გარკვეულ ხარჯებთან, იქნება ეს მასალის ხარჯები, იქნება ეს ტრანსპორტირების ხარჯები, იქნება თქვათ მუშახელის ხარჯები, რომელიც ამ ნაკლის გამოსწორების არის საჭირო და ასე შემდეგ და ცხადია, ყველაფერი ეს ეკისრება გამყიდვებს, რომელმაც გადასცა მყიდვებს ნივთობრივად ნაკლიანი ნივთი. ახლა ხშირად გინახავთ ხო ხელშეკრულებებში გაყიდული საქონელი უკან არ მიიღება, გამყიდველი პასუხს არ აგებს ნივთის ნაკლისთვის თუ ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ აქ გარკვეული პრობლემების შეიძლება აღმოჩნდეთ. და მე იმედწიტვებ თქვენთვის ძალიან კარგად არის ხო ნაცნობი ხელშეკრულების სტანდარტული პირობები სამოქალაქო კოდექსის ხო 342 თქვა 342 მუხლების ჩათვლით იცით რას ნიშნავს დობის და კეთილსინცირების მომენტი სახელმწიფო ურთიერთობებში
მიცით არამე წარმე სუბიექტის მიმართ თავსმოყოლი პირობების ბათილობის საფუძვლები და ბუნებრივია დავის წარმოშობის შემთხვევაში თქვენ გაქვთ ძალიან კარგი შესაძლებლობა დაასაბუთოთ თუ რატომ არის ეს კონკრეტული პირობა ბათილი და შესაბამისად რატომ არ უნდა იქნეს იგი გათვალისწინებული და რატომ გაქვთ მაინც კავთ მინიჭებული უფლებებით სარგებლობის შესაძლებლობა. თუმცა მინდა მეგობრებო რომ მაინც ხედველობაში მიიღოთ კანონით გათვალისწინებული რეგულაციის შესაძლებლობა იგი 497 მუხში ნახავთ რომ კანონმდებლობა დასაშვებად მიიჩნევს რომ ნასყიდორის ხელშეკრულების მხარეები წინასწარ შეთანხმდნენ რომ გამყიდველი თავისუფლდება პასუხისგებლობისაგან კაკედური ნივთის ნაკრთან მიმართებით. ეხლა თქვენ გულ შეიძლება იფიქროთ რომელი მყიდველი დათანხმდება ხო ამ პირობებს რომ თავიდანვე გამყიდველი გამორიცხავს თავის პასუხისგებლობას ხას უსვამ ეს არაგერია თქვენ სტანდარტულ პირობებში. სტანდარტული პირობა არის ხო თავსმოყოლი პირობა, ანუ როცა უკვე წინასწარ გამზადებულ სახელშეკრულებულ ფორმულას გთავაზობენ და ჩვენ არ გვაქვს ხო უფლება იქ რამე შევცვალოთ სამხრივად, სხვა საქმეა თუ მეორე მხარესთან მივახცევთ შეთანხმებას და შევცვლით, მაგრამ ამ დროს უკვე ხო სტანდარტული პირობა გადაიქცევა მხარესთან მიერ შეთანხმებულ პირობად და ბუნებრივია რომ ამ შემთხვევაში უპირატესობა მიენიჭება სწორედ მხარესთან მიერ შეთანხმებულ პირობას და არა სტანდარტულ პირობას. თუნდაც თქვა ჩემდანის მაღაზიაში და იყიდება ხო თქვა მარტივად თქვა პური ერთ ლარად ამ დროს გაქვთ მხოლოდ 90 ცენტი მეტი არ გაქვთ და მაინც შევაჭრეთ ასე თქვა გამყიდველს თუ მომყიდით 90 ცენტრად დაგთანხმდათ ესე იგი სტანდარტული პირობა რო გის ლარი გადაიქცა მხარეთან მიერ შეთანხმებულ პირობად რო გის 90 ცენტი აქ პრობლემა არ გვაქვს მაგრამ ყოველთვის ხედულობაში იქოვნიათ რომ 497 მუხლის აი ეს პირველი წინადადება არაფერ შეხებლობაში არ არის სტანდარტულ პირობასთან, როცა წინასწარ გამყიდველმა უკვე ჩადო პირობა, რომ პასუხს არაგებს კაკედურ ნივთის ნაკლისადაც. აქ საუბარია უკვე მხარეთან მიერ შეთანხმებულ პირობაზე, რომლის თანახმადაც სამწუხაროდ მყიდველმა უარი თქვა თავის მოთხოვნებზე კაკედურ ნივთის ნაკლთან მიმართებით. თუმცა იქ გვაქვს კიდევ ერთი გამონაკლისი, როდესაც ეს შეთანხმებული პირობა მაინც ბათილად ჩაითვლება, თუ კი დადგინდება მომავალში დავის წარმოშობის შემთხვევაში, რომ გამყიდველმა თავიდანვე იცოდა, რომ გასაყიდ ნივთს ჰქონდა ნაკლი და განზრახდა უმალე ეს ნაკლი შესაბამისად მყიდველს. მაგრამ მე თქვენ გასწავლეთ ერთი ასეთი მნიშვნელოვანი პრინციპი, რომ ძალიან ძლიერი და კვალიფიციური იურისტები ხო ვიქნებით იმ შემთხვევაში, როდესაც შეგვეძლება თანაბრად კარგად ვიცოდეთ როგორც მატერიალური სამართალი, აგრეთვე პროცესუალური სამართალი, ხო? ანუ ჩვენ ახლა რასაც ვწავლობთ, ვამბობთ, ეს არის ყველაფერი მატერიალური სამოქალაქო სამართალი, რომელიც გვეუბნება, ხო? კანონით ნებადართულ რა მოქმედების შესრულებაში შეიძლება მიიღოთ მონაწილეობა, რა უფლებამოვალებები წარმოგვეშვება ამ ურთიერთობებიდან გამომდინარე, მაგრამ თუ ჩემი უფლება დაირღვა, თუ მეორე მხარე ვალდებულებას არ ასრულებს, ან არაჯერ უნდა დაასრულებს, აი როგორ დავიცვა ჩემი დარღვეული უფლება უკვე სასამართლოში, ამას გვასწავლის, ხო, სამოქალაქო პროცესი. და ცხადია რომ პროცესუალურად ძალიან რთულია ხო იმ საკითხის დამტკიცება შემდგომში იცოდა თუ არა გამყიდველმა წინასა რომ ნივთს ნაკლი ჰქონდა და ის შეგნებულად განზრახდა ამ ნაკლთან მიმართებით ამიტომ თხოვნა მექნებოდა რჩევა შეეცადეთ არ დადოთ ამ პირობით ხელშეკრულება სადაც თქვენ წინასწარ გამორიცხავთ კონტრაჰენტის პასუხისგებლობას თუ თქვენ გადმოგეცემათ ნაკლიანი ნივთი და ამით თქვენ წინასწარ უარს აცხადებთ შესაბამისად არა ნუ ეს უკვე შეთანხმების აგამია ხო და ხა თუ იმ ამბებას დათანხმდა ხა ბატონო ირაკლი მე ხომ არ გეუბნებიათ უნდა დადოთო მაგრამ არსებობს კატეგორია ადამიანებისთვის რომელიც არ კითხულობს ხელშეკრულებას სამწუხაროდ ვერაცნობიერებს რა პირობაა მისი სამართლებრივი შედეგებიდან გამომდინარე და მე სწორედ ამიტომ ამბობ რომ თქვენ არის კვალიფიციური იურისტებთან რომ მოვლენ მე რჩევის საკითხავად ეს პირობა ჩავდო თუ არ დავდო ჩავდო ხელშეკრულებაში თქვენ ბუნებრივია ურჩევთ რომ არ უნდა ჩადოს იმიტომ რომ მომავალში გასაგებია რომ იმ ეტაპზე ძალიან ენდობა კონტრაჰენტს ძალიან ჯერავს მისი მაგრამ შესაბამისად შესაძლებელია რომ ეს დობა ვერ გამართლდეს და დავის შემთხვევაში დავზარალდეთ ამ ზედმეტი ადამიანური ასეთ სიტყვას თუ კეთილსინჯულებიდან გამომდინარე ხო ესე იგი მეგობრებო ნაკლის გამოსწორება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მეორადი მოთხოვნის უფლება. თუმცა დაგებადებათ შეგიტყვა, შესაძლებელია თუ არა რომ გამყიდველმა უარი თქვას ნივთის გამოცვლაზე ან ნაკლის გამოსწორებაზე, მიუხედავად იმისა, რომ რეალურად არსებობს ნაკლიანი შესრულება. აი კანონმდებელმა ეს შემთხვევაც გაითვალისწინა,
და თქვენ ნახავთ ხომ რომ იგივე 490-ა თემოფლის ბოლო ნაწილიდან გამომდინარე გამყიდველს შეუძლია უარი თქვა სამუფლების განხორციელებაზე მყიდველის მხრიდან თუ კი ეს მოითხოვს შეუსაბამოდ მაღალ ხარჯებს. ეხა ბუნებრივად თითოეულ თქვენთანაც დაგება და შეკითხვა რას ნიშნავს შეუსაბამოდ მაღალი ხარჯები. ეს ცხადი არის შეფასების საკითხი და კანონმდებელი ამ შემთხვევაში ვერ მოგცემდა ხო ერთ-ერთ შემთხვევაში მზარეცებს რა შეიძლება ჩაითვალოს შეუსაბამოდ მაღალ ხარჯებად, მაგრამ ბუნებრივია პრაქტიკა, იგივე სასწავლო პრაქტიკა ამას განმარტავს კონკრეტულ შემთხვევაში საქმის ფაქტობრივი გარემოებიდან გამომდინარე, ანუ თუ კი ნივთის დაკლის გამოსწორება უფრო მეტ ხარჯებთან არის დაკავშირებული, ვიდრე ამ ნივთის რეალური ღირებულება, ცხადი აქ ხო ირღვევა თანაბარი კვალიტეტის პრინციპი და ამიტომ ყიდველის ამ მეორადი მოთხოვნის განხორციელება შესაბამისად ასე ვთქვათ ვერ მოხდება, თუმცა მას რჩება სხვა მეორადი მოთხოვნებით სარგებლობის უფლება. ეხლა თქვენ ნახავთ იგივე 492 მუხში, თუ კი ყიდველი არ მოითხოვს არც ნივთის გამოცვლას, არც ნაკლის გამოსწორებას, არც ადასტურებს, რომ ინტერესი დაკარგა ხელშეკრულების მიმართ და ამიტომ აღარ სურს სახელმწიფო ურთიერთობაში მონაწილეობა, მას შეუძლია მოითხოვოს გასაყიდი ფასის შემცირება. რა პროპორციით? იმ პროპორციით, რა პროპორციითაც ნაკლი ამცირებს ნივთის ღირებულებას. თქვათ, ჯეროვანის შესრულების შემთხვევაში, ნასყიდობისაგანი პირობითად ეს მაგიდა ღირს 100 ლარი. მაგრამ იმის გამ რომ ერთი ფეხი ამაგიდას აღმოჩნდა მოკლე, რომელიმაც 20% ჩიამცირა, თქვათ, მისი სასერვისები პირობითად თქვათ, ცხადი ამ შემთხვევაში გადახდილი იქნება არა 100, არამედ 80 ლარი, ბატონო. ჩემი არის 20% არა 100% შეიძლება. ესე იგი, ბატონო ირაკლი. აი, მაგიდის სხვა რამეს ვამბობ. არა, 20 სანტიმეტრი. არა, ხო, მივხვდი თქვენაც თავს. მე პირობითად ვითორე, მე შემიძლია მაწყოდეს 20% შემცირება და 3 მინუტ ერთი პატარა აგური დაუდო დაბლა, ანხის კარდონი და მაგიდან მაინც თავისი ფუნქცია შეაძლოს. ხო, ამბობთ და შეფასების მომენტი ეს. მაგალითი სახით მოვიყვანეთ, თორე მე შემიძლია სულია დაგეთანხმოთ. რო ჩემთვის სწორედ იმიტომ არის მაგიდა მნიშვნელოვანი რომ იქ ყარად იდგეს შემეძლოს როულის დადება, კომპიუტერის დადება და ის მოსალოდნელი საიმედოობა რაც მაგიდან მომდინარეობს, უნდა იქნას დაკმაყოფილებული, მაგრამ ეს მაგალითი სახით აღნიშნე, იმიტომ რომ ეს არის შეფასების მომენტი, ხო? იგივე შეიძლება, ხო, პირობითად იყიდოთ მობილური, რომელიც გაფხაჭნულია უკან, მაგრამ დანარჩენ ჩვეულებრივი ფუნქციები აქვს და შეიძლება ძალიანაც არ შეიმჩნეოდეს თუ მაინდამაინც არ მოვინდომეთ ამის დამკვირვებელი დაკვირვება, მაგრამ ვიღაცისთვის ამას შეიძლება არსებითი მნიშვნელობა ჰქონდეს და ამიტომ ამ ნაცხადრიდან გამომდინარე, ხო, მოითხოვოს ბატონ გიორგი ხო ფასის შემცირება. მანქანის კინდუსას ეგრე არიან ფასის შემცირება. ეს შეიძლება ჟანგი არ მოჩდეს, ხო? იქ შეიძლება ამოჩდეს რაღაც ეგრე წოდებული, ხო? სამხრუჭე სისტემის რაღაც შრანგი ბოდიშვილი ქართულად როგორ არის, ხო, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ხო დაზიანებული და ამის გამო ხო მოხდეს ფასის შემცირება სრულიად ეთანხმებით, ხო, ანიქ შეიძლება რომ ვიღაც მაშოკი თუნდაც ორლარიანი ნატურა არ ენთებოდეს და ამანაც განაპირობოს გარკვეულწილად ხო ფასის შემცირება, მაგრამ მნიშვნელოვანია გვახსოვდეს რომ ხედულობაში მიიღება ხელშეკრულების დადების მომენტისათვის არსებული ფასები. არა როცა მენაკლი აღმოაჩინე და მიმართე გამყიდველს ფასის შემცირებას და მიმართები და ამ დროს რა ღირებულება ნივთს მოგეხსენება თუ შესაძლებელია მოხდეს ამ ფასს დაკლება ან პირიქით ფასის გაზდა ჩვეულებრივ ხო საბაზრო ეკონომიკის კანონებია, მაგრამ ამას არანაირი მნიშვნელობა არ ენიჭება, მთავარია დავადგინოთ აი როცა მოხდა ნივთის შეძენა მას რა ფასი ქონდა ამ შემთხვევაში და იქიდან გამომდინარე მოხდება შესაბამისი პროპორციით ფასის შემცირება. დიახ, ფასის შემცირება შეიძლება მომამდე იქნას დაყვანა პრაქტიკა. აა, მომამდე ცხადი არა. იმ ნაკლის პროპორციით, რაც ამნივს გააჩნია და თუ ცხადია ამ შემთხვევაში 25%-ზე ნაკლებიც თუ დარჩა, ხო, ლოგიკურად ალბათ ჩვენს გამეთანხმებით, უკვე ნივთის სასერვისებების გამოყენება ფიზიკურად შეუძლებელია და ეს უფლება რეალურად არ იქნება. მაშინ გამეთანხმებით ხო, ნაკლის გამეთანხმებით. ამიტომ ვამბობ, ხო, რომ ეს შესაძლებელია, ხო, რომ 50%-აც იყოს ნაკლი, მაგრამ მაინც შენარჩუნებული იყოს სასერვისებები. ამიტომ ეს შეფასების მომენტი, ხო? და თუ პირველთვის ეს პრობლემას არ წარმოადგენს, რომ თუნდაც 5%-ამდე დარჩა სასერვისებები, კი ბატონო, მოითხოვ სამფლებს რეალიზება, მაგრამ შედეგი ხო მისთვის მაინდამაინც შეიძლება ისარები არ იყოს. ეხლა მეგობრებო, იგი 491 მუხლში ჩვენ ნახავთ ერთ ძალიან მნიშვნელოვან მეორად მოთხოვნას,
რასაც ქვია ხელშეკრულებიდან გასვლა. თუმცა თქვენ ნახავთ იქ საკანონმდებლო უზუსტობას და ამის გამო ძალიან ნუ გაკიცხავთ ჩვენს კანონმდებლებს იმ დროს. როდესაც ეს კოდექსი იწერებოდა თუ გავითვალისწინებთ 1995-16 წელს და არ იყო ხო მაშინ ქვეყანაში მაინდამაინც შესაბამისი პირობები ამ კოდექსზე კარგი მუშაობისთვის მაინც გმირობა იყო, რომ აი თანამედროვე ევროპის მიღწევების გათვალისწინებით მოხდა ხო ამ კოდექსის შემუშავება და ამიტომ ზოგიერთი სამართლებრივი ტერმინი შეიძლება აღრეული იყოს ცალკეულ ნორმებში, მაგრამ ჩვენ იმიტომ ქვია ხო იურისტები, და იმიტომ არსებობს ხო ზოგადად სამოსამართლო სამართალი, რომ განმარტების დროს ჩვენთვის მნიშვნელოვანი არა მხოლოდ სიტყვასიტყვითი გამოთქმა, არამედ ბუნებრივია გონივრული განსჯა და ის, რასაც ამ შემთხვევაში კანონმდებელი გულისხმობდა. წინა შეხვედრაზე თქვენ მკითხეთ, არ დამეწყებია მე, ხელშეკრულებიდან გასვლისა და მოშლის, სხვადასხვა ჩემს კოლეგას ხო შეიძლება განსხვავებული შეხედულებები ჰქონდეს, ეს არ არის ხო მარტივი საკითხი, არსებობს ხო ქართულ ენაზე სახელმძღვანელოების სტატიები უცხო ენაზე მითუმეტეს, სადაც ხდება ხო ამ ორ ინსტიტუტის სამართლებრივი ბუნების ერთმანეთისგან გამიჯვნა და ჩვენ თქვით ხო ის ძირითადი ნიშნები, რითაც ეს ორი ინსტიტუტი განსხვავდება და ამიტომ ხა როცა 491-11 მუხლის პირველ ნაწილში ნახავს ნიფთის ნაკლის გამო ინტერესის დაკარგვის პრეზუმციიდან გამომდინარე ხელშეკრულებიდან გასვლის უფლებას და მეორე ბლანკეტური დისპოზიცია გვაქვს ხო მეორე ნაწილში რომ მიხილეო 352-12 მუხლიო, ესე იგი პირველ წინადადებაში გვიწერია ტერმინი შეუულია მოშალოს ხელშეკრულებაო და ამ დროს 352-12 ამბობს რომ უნდა გავიდეს ხელშეკრულებიდან ხო? ამიტომ ცხადია რომ აქ გასვლა იგულისხმება და არა მოშლა, ამიტომ ხასუსავ ნამდვილად ნუ განკიცხავთ გამომდებელს რომ იქ ტერმინი მოშლა გვაქვს და მეორე მითითება არის გასვლაზე, იქო თქვენ იცით რა დიდი სამართლებრივი განსხვავება შედეგების თვალსაზრისით გასვლასა და მოშლას შორის, ხო? ამიტომ მე თავს არ შეგაცხენთ ხო იმ კრიტერიუმების შეხსენებაზე, რაც თქვენ შემდეგ კარგად გახსოვთ 405-406-დან უკან გამომდინარე, რა წინა პირობები გვაქვს ხო გასვლისათვის, რა არის გაფრთხილება, რა არის დამატებითი ვადა, როდის არ გამოიყენება ეს ხო? რა ხდება იმ შემთხვევაში, როცა ნაწილობრივ დაიღვა ვალდებულება და აქედან გამომდინარე წარმოიშვა თუ არა გასვლისუფლება და ასე შემდეგ. ხო, ამიტომ თუ ის წინაპირობები არ გვაქვს დაცული, ცხადია მარტო მოითხოვოს გასვლა, არც არ მიშოთ და განსაკუთრებით შემთხოვნა ყოველთვის გახსოვდეთ, რომ სამხალოს სამართალში დაუშვებელია ამირან გულშიმღერო და პრინციპი, რომ მე თუ ინტერესი მაქვს დაკარგული ამ ნაკლიდან გამომდინარე, თურმე ჩემი ფარული, ჩუმი მოქმედები, ჩემი დუმილით გამოვხატავ ხელშეკრულებიდან გასვლას. არა, თქვენ გაქვთ ნასწავლი იმპერატიული ნორმა 355 მუხლის სახით, რომელიც გვეუბნება ხელშეკრულებიდან გასვლა ხდება აუცილებლად მეორე მხარის მიმართ შეტყობინებით. და როგორც წესი, ჩემი პრაქტიკული გამოცდილებიდან გირჩევთ, რომ ეს შეტყობინება განახორციელოთ წერილობითი ფორმით, იმიტომ რომ თქვენ რომ გამოცხადოთ გამყიდველს, რომ ინტერესის დაკარგვის გამო გავდივარ ხელშეკრულებიდან და ეს მოხდა ზეპირი ფორმით, დავის შემთხვევაში თქვენზეა მტკიცების ტვირთი, როგორ დაასაბუთებთ და დაამტკიცებთ მართლაც განუცხადეთ თუ არა ამ უფლების რეალიზების შესახებ. მაშინ როცა წერილობითი მტკიცებულების შემთხვევაში ამის დადგენა დადასტურება გაცილებით მარტივად ხდება, ხო? ეხლა მეგობრებო, სანამ ისეთ გავრცელებულ მეორად მოთხოვნაზე ვისაუბრებთ, როგორც ზიანის განზღაურება, შევთანხმდეთ, რომ შემიძლია თუ არა მე პირველივე შემთხვევაში გამოვიყენო ხელშეკრულებიდან გასვლის მოთხოვნა. თუ ჯერ უნდა მივცე წინა, ასე ვთქვათ, მეორადი მოთხოვნების გამოყენების შესაძლებლობა, ანუ სწორად ვგანებთ, იქნება დამატებითი ვადა, ვთქვათ, დამატებითი შესრულება, უფრო სწორედ, ხო, ნაკლის გამოსწორების სახით თუ გამოცვლის სახით, ვთქვათ, რა თქმა უნდა, შეიძლება პირდაპირ ჩვენს კოდექსში ეს არ წერია, მაგრამ იგივე სასამართლო პრაქტიკა, იგივე სამოქალაქო ბრუნვაში არსებული კეთილსინიზეების გულისხმიერების თუ სამართლიანობის პრინციპები ნათელყოფს, რომ პირველ რიგში უნდა შევეცადოთ დამატებითი შესრულების გზით ჩვენი ინტერესის დაცვას და თუ ეს ყველაფერი აზრს მოკლებულია და ინტერესია დაკარგული, ან შეუძლებელია, მხოლოდ მაშინ შეიძლება ხო ვისარგებლოთ ხელშეკრულებიდან გასვლის უფლებით. აი მე მოგიყვანთ ხო მაგალითს კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რა დიდი მნიშვნელობა ენიჭება პრაქტიკულად ჩვენი დარგულ უფლების დაცვას, ხო? პირადად ჩემი გამოცდილებიდან გეტყვით ამ მაგალითს, როდესაც დაახლოებით ხო ერთი კვირის უკან ერთ-ერთ სავაჭრო დაწესებულებაში არ დავკონკრეტდები, მათ საქმე რეპუტაციას გავფრთხილდები, იმიტომ რომ ვერ პატიოსნათ მოიქცნენ. შევიძინე გარკვეული საყოფაცხოვრებო დანიშნულების ნივთი, მარტივად ვთქვათ, წვენსაწური, რომელიც
საკმაოდ სოლიდური თანხა ღირდა და ჩემი ზოგადად ცხოვრების პროფესიული პრინციპია, რომ რამდენ ნამეტანი ჯეროს იმ პრეზუმციის, რომ ასე ცნობილ საავადმყოფო დაწესებულებაში ნივთის შეძენის შემთხვევაში უფრო მაღალი ალბათობით არის დაცული ამ ნივთის მოსალოდნელი საიმედოობის პრეზუმცია, ვიდრე ვთქვათ ბაზრობაზე ან ქუჩაში, როდესაც რაიმე ნივთს ყიდულობთ. ამიტომ არასდროს იმ შეფუთვას არ ხსნი, სადაც ნივთი არის, თან ამხელად დიდი იყო და იმას რა გამახსნევინებ და გამაშლევინებ და მივიტანე სახლში, კმაყოფილმა, რომ ასე ვთქვათ, ძალიან კარგი შენაძენი გამოხორციელე, თუმცა როდესაც ჩემი ოჯახის წევრებმა, კერძოდ მეუღლემ, ეს ნივთი ამოიღო, რომ გაერეცხა ცხადია, რათა მე დანიშნულებსაც გამოგვეყენებინა, აღმოჩნდა ძალიან პრობლემა იმასთან მიმართებით, რომ დაახლოებით 1-20 სანტიმეტრის მინიმუმ ჟანგი აღმოჩნდა ამ ტრანსაცურს მეტალის მხარეზე, ხო? ნუ ბუნებრივი ახლა როცა ადამიანი ასე ჩინაზეს ახორციელებს და 20 სანტიმეტრიანი ჟანგი აღმოჩნდება, სუნთლად ხო ეს მოსალოდნელი საიმედოობა ვერ იქნება დაცული და ცხადია ხო მიდიხართ გამყიდველთან და ითხოვთ თქვენი მეორადი მოთხოვნების პრაქტიკულ რეალიზებას. ხო, პირველი ცხადია, ჩემთვის სწორედაც რომ არსებითი მნიშვნელობა ჰქონდა წესსაწურს და არა თანხის უკან დაბრუნებას, ხო? მე რომ თანხა ვდობნოთ და არ წვიყიდი, ხო, წესსაწურს. ამიტომ პირველიაც ადამიანურად თხოვე, ძალიან ვდიდობიანად გამომიცვალეთ, ნახეთ, ხო, ბატონო, ეს არის ქარხრომი დეფექტი, ცხადია, არ თქვენი ბრალია. ამიტომ ვერ გისაყვადურებთ, რომ ამ ხელეთ თანხას რო ვიხდი ავტომატან ასეც გამომიცვალეთ, მოძებნეს კომპიუტერში, სისტემაში და სამცხოვრად აღმოჩნდა, რომ აღარ აქვთ ეს ნივთი გაყიდვაში, იმიტომ რომ მისი მაღალი ფასიდან გამომდინარე ნაკლები რაოდენობით შემოაქვთ, რომ მაინდამაინც დიდი მოთხოვნა ამ მოდელზე არ არის. კარგი. ეხლა დადგა ხო მეორე ალტერნატივა, ნაკლის გამოსწორება. მითუმეტეს ქონდა ორწლიანი საგარანტიო ფურცელი და თქვენ ნახავთ იგი 496-16 ევროში, როცა გამყიდველმა იქ ისრა ხო? და საგარანტიო ვადის განმავლობაში ნაკლის აღმოჩენის შემთხვევაში შესაბამისი პასუხისგებლობა ცხადია, ეს ნაკლი ამ მოთხოვნას წარმოშობს, მაგრამ ამ ნაკლის გამოსწორება არის შეუძლებელი, იმ ჟანგს ვერანაირად ვერ ამოიღებენ ისე, რომ ამ წესსაწურმა სასარგებლო თვისებებს კი შეინარჩუნოს, მაგრამ ბუნებრივი ერთსახე შეინარჩუნოს. ماشي ვეუბნები ხო, თუ ერთს გამომიცვლით და ნაკსაც ვერ ასწორებთ, გავდივარ ხელშეკრულებიდან. ანუ დავკარგე ინტერესი ხელშეკრულების მიმართ და დამიბრუნე ჩემი თანხა. და რო ზღიმილით მეუბნება მენეჯერი, თქვენ როგორ ჩანსობ ხელშეკრულება არ წაიკითხეთო, რაზე ცხელი მოგაწერინეთ? სადაც ჩვენ ვიწერიაო, რომ მაღაზია არც ერთ შემთხვევაში არ აბრუნებს უკან ნივთის ღირებულებას, თან იმპერატიულად ვიწერია არც ერთ შემთხვევაში. ეხლა ბუნებრივია, რომ ეს არის ხო ბათილის სტანდარტული პირობა, რომელიც მე თავს მომაგვიეს, ის რომ მე არ წავიკითხე ეს ჩემი სისუსტია და მე სულ გირჩევთ ხო ყველაფერი ყოველს წაიკითხოთ, მაგრამ რომ წამეკითხა ხო იმ პირობას არავინ არ შემიცვლი და მაგრამ არანაირი სანერვიულო მე არ მაქვს, მაქვს 346 ევროკლი, მაქვს 346 სამოქალაქო კოდექსის არის ბათილი, მაგრამ პრობლემა რა არის ხო მეგობრებო, ამ ყველაფერს ჭირდება სასამართლოში დასვლა. როცა ის ნებაყოფლობით თანხას არ გიბრუნებს, ცხადია, სალარვაყარა ჩვენ ვერ გავხსნით იძულების წესს და თანხას ვერ ამოვიღებთ, კრიმინალია. ცხადია, ამ გამყიდველს ხელზე რო თქვა, ძვირფასი ბეჭედი უკეთია, სანაცვლოდ ვერ წავართმევთ, კრიმინალია. ცხადია, ხო, შეურაცხყოფილი ქმედებას შედეგი არ მოგვა, პირიქით ჩვენ საწინონ იქნება. ერთადერთი კიდევ ერთი ხასო არის რა, მიუმართო უკვე კომპეტენტურ ორგანოს, ამ შემთხვევაში სასამართლოს. მოვითხოვ ჩემი დარგული უფლებების დაცვა და რეალურად მართლაც დავამტკიცებ, ბატონო ვახტა, სამოქალაქო კოდექსის ხო შესაბამისი ნორმები საფუძველზე, ხო 350-ზე ხო, რაც ნიშნავს დობის და კეთილ სინისერვის პრინციპების საწინააღმდეგო სტანდარტული პირობა, რაც ნიშნავს ხო იგივე 350-ზე ბუხლი, სადაც წერია, რომ ბათილია ხო სტანდარტული პირობა, რომელიც გამორიცხავს ხელშეკრულებიდან გასვლას ან გამყიდველის პასუხისგებლობას ახალი წარმოებული საქონლის ნაკთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ მე თქვენ გითხარით, როცა პროცესი ისწავლეთ, დიახ, იგივე 358-ია. როცა სამოქალაქო პროცესი ისწავლეთ, ნახავთ ხო მეგობრებო, რომ ნებისმიერ ქვეყანაში და ეს იმდენ კი არა, რომ ჩვენი კანონმდებლობა მაინდამაინც ამ შემთხვევაში ძალიან ასე ვთქვათ, არათანამედროვე პირიქით, ზედმეტად თანამედროვეც არის და ძალიან ლიბერალური. უბრალოდ ეს არის
მეტად ზვირი ფუფუნება საქმის განხილვას სასამართლოში. არამარტო ხარჯების თვალსაზრისით ეს ბაჟი იქნება საქმის განხილვასთან დაკავშირებულ ხარჯებს თვალსაზრისით. შემდეგ არამედ დროის თვალსაზრისითაც და როცა იგივე პროცესში 59 ემოქსი სწავლით, ნახავთ რომ საქმის განხილვის ვადა როგორც წესი არის 2 თვე, თუმცა რთულ საქმეებზე შეიძლება 5 თვემდე გაგრძელდეს. და როგორც წესი პრაქტიკა ცხადყოფს, რომ თითქმის 80% შემთხვევაში მოსამართლეები მიიჩნევენ, რომ ეს არის რთული საქმე და იყენებენ 5 თვიან ვადას. მე როცა ისწავლით 257 ემოქსი პროცესში, ნახავთ რომ მოსამართლეს უფლება როცა დასრულდება მთავარი სხდომა, მაშინვე არ გამოაცხადოს სარეზოლუციო ნაწილი და გადაავადოს ერთ თვემდე ვადით და მოდი ესეც გავითაროთ თქვა 6 თვე და ბუნებრივია ისწავლეთ იგივე 374 6 და შემდეგ მუხლებს რომ სააპელაციო საჩივრის ღირებულება 1000 ლარს უნდა აღემატებოდეს და რახან ამ შემთხვევაში არ დაიშვება აპელაცია პირველი ინსტანციის გადაწყვეტილების მიღებით თავდება მაგრამ ну ხუთი თვე ყველა ვარიანტი ჭირდება იმისთვის რომ ჩემი სიმართლე დავამტკიცო და რაში გამოიხადოს სიმართლე ეს ჟანგიერ მივთი დაიბრუნოს და მე ჩემი ფული მომწეს უკან ახლა ხუთი თვე წესაწრულფო არ გექნება სახში ხო პირობითად ინტერესი თქვენი ხო უკვე ამ დავის მიმართ არის ძალიან ცირე ხო რომ სასამართლომდე გადავიდეთ ამ დავახა ძალიან ვიმილით მოგრძალებით ასეთი შემთხვევა გავიხსენეთ და უთხარი რომ ახლა იმის მოსვლამდე არაფერი გეტკინოთ ხო ქვევრში ეროსი მანდიგალაძის გმირის მიერ ნათქვამი სიტყვები, ხო? როცა კონფლიქტური სიტუაცია წარმოიშვა, ხო, ეს აბესალომი ქვევრშიო გაიჭედა, გოგიას ეუბნება, ხო? გატეხე ქვევრიო, გოგი ამბობს, არა ფული გადამიხადოსო, ხო? 200 მანეთიო გახსოთ, ხო? და ის წინააღმდეგია ფულის გადახდა და ეს წინააღმდეგია ფულის გადახდის გარშე ქვევრის გატეხვაზე და ბოლოს ეს ხო პოლიციელი ეროსი მანდიგალაძე მიუბრუნდა და ეუბნება, ხო? ქვევრის გატეხვა თქვენ არ გინდათო? ფულის გადახდა კიდე თქვენო და მე რა ვქნაო ქრისტე ღმერთი ხوار ვარ ერთი სამჭუაშვილი ვარ ვარათო და აი დაახლოებით ეს დილობიან თქვენები რომ ნივთის გამოცლა თქვენ არ შეგიძლიათ ნაკლის გამოცხორება თქვენ არ შეგიძლიათ ფულის დაბრუნება არ გინდა და რა ვქნა მე გამო მითხარეთ ხო და შემომთავაზე ძალიან ასე თქვათ გაგიღიმებათ ალტერნატივა აი ჩვენ ხო გვაქვს რომ შედარებით იაფასიანი წვენსაწურიო. მოგცემთ. ოდი იმას მოგცემთო და რაც ხოვა იქნება, სანდრო, კიდე სხვა ნივთი შეიძინეთ იმ თანხათან. ნუ ხა ბუნებრივია რომ ჩემი ინტერესი სხვა იყო ეს რომ მე დაბალი ასე ვთქვათ მოდიფიკაციის წვენსაწური ვიყიდო, ეს რომ დომნოდა იმ თანხას არ გადავიხდიდი და სხვა მინდა სიტყვაზე ხო ის ჯამჭურჭელი კიდევ დამატები თანხათ, იმიტომ ეს რა რაღაცაა ის ნივთი უნდა დაგებრუნებინა თუ რა თქმა უნდა ის უნდა დამებრუნებინა, ეს ძალიან კარგი შეკითხვა დასვით რომ თუ ხდება იგი 490 ემოქსში ნახავთ რა ხდება ნაკლიან ნივთის გამოსწორება ხო ყიდველი ყველა შემთხვევაში აბრუნებს ნაკლიანებს, იმიტომ მაშინ ეს უკვე უსაფუძვლო გამდიდრებას გამოიწვევს, რომ ის ნივთიც დაგჭირდა და კიდე იმის ამზად ახალი წამოიღო, ამის ამზად ფული, ხო? და მას ფული რო არ გამოართვა მომაღერებულების, ეგეს არა, და უსაფუძვლო გამდიდრება მაჩნია. არა, აქ უკვე სხვა საკითხია, ხო? თუ თქვენ შეთანხმდებით, თქვენი შეთანხმება გაცილებით წინდას, ხო, ვიდრე ამ შემთხვევაში კანონ დისპოზიციური ნორმა და ну болос тховеро თქვენ იურის შემაყვეთ თქო, გამოვიდა ძალიან სიმპათიური, ძალიან წესიერი ახალგაზრდა გოგონა. ახა ხომ არ დაიწყებ ხო იმის თქმას რომ პროფესორი ხარ სამართალს იცნობ ძალიან ძილობიანად აუხსენი სიტუაცია და უთხარდა აი თქვენ რო ჩემ ადგილას აღმოჩნდეთ ხო რას მოიმოქმედებდით ხო ხო და თქვენი საავტო დაცეულებდით იმდენად მაღალი სანდობი და კარგი საფერეუტაციით სარგებლობთ ხო რომ მე არ ვაძლევ ჩემ თავს ამ ეტაპზე უფლებას რომ სასამართლოში წავიდე იმიტომ ეს თქვენთვის დარწმუნებული ვარ ხო მართლაც გამოიწვევთ ხო იმ მაღალი საქმიანი დობის იმ გუდვილის რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ხო ამ ცხოვრებაში საქმე რეპუტაცია ხო შანტაჟი გარკვეულად რო მე თქვი ხო შეზღუდვებს თუ შეიძლება დამოკიდებულებას ხო და თხოვესო 15 წუთი გვადროვეთო ბატონო რამე გამოსავალს ნახავთო და მე აღმოჩნდა რომ სხვა საავტო დაცებულებაში ხო ძალიან ბევრი ფილიალი აქვს თბილისში მას ერთ-ერთი აღმოჩნდა ჩემ და ბედად ერთადერთი ეგზემპლარი ამ ეგრეთ წუთი შესაბამისად დაახლოებით 15 წუთში მოიტანეს ის ახალი შეფუთული, მაინც არ გავხსენი იმდენად ვენდე მაკეტის სინსირებას და დღეს ყმაყოფილია ჩემი ოჯახი რომ იმ პენსატულს არც კორიზისი შეგიახ და სრულიად აკმაყოფილებს იმ მოსალოდნელ საიმედოობას რაც ჩემს ოჯახს და პირად მე ამ პენსატულში უნდა გავაჩნდა. ეს ერთი მაგალითი მოგიყვანეთ იმისათვის რომ აი ნახოთ კონკრეტულ შემთხვევაში რა სიტუაცია შეიძლება აღმოჩნდეს და ამიტომ ჩვენ თავდებით ხო მეგობრებო ჩვენთვის პრინციპული საკითხია
არამხოლოდ ამ თეორიული ნორმები ძალიან კარგად ცოდნა, არამხოლოდ იმის ცოდნა, რომ ვის და პირველად თუ მეორად უფლებებს გააჩნია, არამედ როგორ შევძლოთ კონკრეტულ შემთხვევაში ამ დარბაზულ უფლებებს დაცვა, ამიტომ ჩემ მეგობრებო რჩევა, რომ აგრესიით თქვათ შეურაცხყოფელი გამონათქვამები თუ ასე შემდეგ ვერაფერს ვერ მივაღწევთ, სულ 101%-ით მართლები ვიყოთ იმ კონკრეტულ შემთხვევაში, თუ მეორე მხარე მაინც იგნორირებას ახდენ ჩვენი მოთხოვნის და ნებაყოფლობის არასრულებს, თქვენ იცით, რომ თვით გასამართლება ეგრეთ წოდებული კანონით დაუშვებელია. ერთადერთი შემთხვევა, ხო, თქვენ გაგვნასწავლეთ სამოქალაქო კოდექსის 118 და 120 უხლებში, როცა დასაშვებია თვითდახმარება, ხო? და ისიც გარკვეული შეზღუდვები და აქ არანაირი თვითდახმარების მექანიზმი არ მოქმედებს და თუ გაითვალისწინებთ იმ გზელვადიან პერსპექტივას, რაც სასამართლოში დავას უკავშირდება, ცხადია, რომ სასურველია ის ზოგად სამართლებრივი პრინციპი, რაც მერვე მუხლის მესამე ნაწილში გაგვნასწავლეთ, რო სამოქალაქო ბრუნვის მონაწილენი მოვალენი არიან იმოქმედონ კეთილსინდისიერად, რომ სამოქალაქო სამართლის უმთავრესი პრინციპი არა მოვალის მიმართ პასუხისმგებლობის დაკისრება, არამედ ერთმანეთის უფლებების ქონების მიმართ ურთიერთპატივის ცემა, ანუ მოვეპყროთ ერთმანეთს ისე, როგორც მინდა, რომ ჩვენ მოგვექცეს ურთიერთობის მონაწილე მხარე, ამიტომ აი ამ დავის მშვიდობიანი გადაწყვეტა ყველაზე მნიშვნელოვანი და სწორი გამოსავალია კონფლიქტურ სიტუაციიდან. ამიტომ თქოთ, იგივე მობილური ტელეფონი იქნება, იგივე ტექნიკის სხვა რომელიმე მიმართ იქნება საქმე, თუ აღმოჩნდა, რომ დაირბა თქვენი როგორც მომხმარებლის, როგორც მყიდველის უფლებები, შეეცადეთ, რაც შეიძლება, აი ამ ცივილურად, აი ამ ადამიანური მომენტების გათვალისწინებით, ყოველგვარი სასამართლო ჩარევის გარეშე გადაწყვიტოთ ეს კონფლიქტი, მაგრამ თუ უკვე სხვა გამოსავალი არ არსებობს და მიუხედავად თქვენი კეთილსინისირებისა, მეორე მხარე მაინც ვერ დაარწმუნებთ, რა თუ აქვს აი ამ კეთილსინისირებას პრინციპულ მნიშვნელობა, მაშინ წადია უნდა მიმართოთ სასამართლოს. ეს პრინციპული საკითხია, რომ შეძლოთ არამარტო თქვენი დარგული უფლების დაცვა, არამედ ამ შემთხვევაში ხელშეკრულების კონტრაქტება სამომავლოდაც გაითვალისწინოს პრევენციის დონეზე, რომ თუ სხვის მიმართაც ანალოგიურად მოიქცევა, კიდევ ანალოგიური პასუხისმგებლობა შეიძლება მას დაეკისროს, ხო? ამიტომ ეს თხოვნა მაქვს, რომ რაც შეიძლება კარგად გვახსოვდეს და ყოველთვის გათვალისწინებული ქონდეს, ხო, მეგობრებო? დიახ. თქვენ რო ყოფილიყა ის ეგზემპლარი და მიმართვა იმას დათანხმებული ხარ, რომ მე ის სხვა ნიუტრალიტეტი და ეგ დარღვევა იქნებოდა. არა, დარღვევა არ იქნებოდა, ამით ჩვენი შეთანხმება წინ დადგებოდა კანონით მონიჭებული მეორად მოთხოვნასთან და მე რომელ პრეტენზია გამომეთქვა კიდევ ცხადი არ დაგვაყოფილდებოდა, თუმცა ნებაყოფლობით უარს ვიტყოდი კანონით მინიჭებული უფლების რეალიზებაზე. ანუ თუ დავთანხმდებოდი ნაკლებ ხარისხიანს და დავთანხმდებოდი კიდევ სხვა ომის სახით და ჯამჭურჭლის წარმოებას, სამთავროდ ამით ყალია ჩემ მოთხოვნის ფლება, რაც დისპოზიციურ ნორმებთან დადგენილი, შემდგომში აღარ იქნებოდა რეალიზებული. ამიტომ შევთანხმდეთ, რომ ესე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. და ერთი, რაც ასევე მნიშვნელოვანია. როცა თქვენ 417 მოყრი შეისწავლეთ, ძალიან კარგად გახსოვთ, რომ ხელშეკრულებიდან გასვლა, როგორც წესი, 352 მოყრის ანალიზის საფუძველზე მიზნად ისახავს პირვანდელ მდგომარეობაში აღდგენას ნატურით, ხო? ანუ ხდება ნატურით რესტიტუცია. იცით გამონაკლისი, როცა ნატურით რესტიტუცია იცვლება ფულადი კომპენსაციით. იცით კიდევ გამონაკლისის გამონაკლისი, როცა არც ფულადი კომპენსაცია არ ხდება. თუმცა აგრეთვე კარგად გახსოვთ, თავი და უმთავრესი განსხვავება ხელშეკრულებიდან გასვლასა და კონდუქციურ ვალდებულებას, ანუ საფუძრო გამდიდრება შორის, რომ სამართლებრივი ბუნები თითქოს გავს ორი ეს ინსტიტუტი ერთმანეთს, მაგრამ მათ შორის არის, ხო, ორი ძალიან მნიშვნელოვანი განსხვავება. პირველი, ხო, რომ ხელშეკრულებიდან გასვლის შემთხვევაში სამართლებრივი საფუძველი არის ნამდვილი და მხოლოდ იმიტომ ხდება გასვლა, რომ დაარღვი ერთ-ერთ მხარემ ნაკისრი ვალდებულება და მეორე მხარემ ამით ინტერესი დაკარგა. მაშინ როცა უსაფრთხო გამდინარება სწორედ იმ შემთხვევაში აქ ადგილი, როცა თქვა 976 უკვე გამდინარე, ხო, ვალდებულება არ არსებობს გარიგების ბათილობის ან სხვა საფუძვლის გამო და მეორე და პრინციპული განსხვავება, რომ თუ კი უსაფრთხო გამდინარების შემთხვევაში ხდება მხოლოდ ერთმანეთის დაბრუნება, რაც მიიღეს ამ სამართლებრივი საფუძვლის გარეშე, ხელშეკრულებიდან გასვლა პირვანდელ მდგომარეობაში აღდგენასთან ერთად და არ გამორიცხავს ზიანის ანაზღაურების მოთხოვნის შესაძლებლობასაც 417 მუხლის, ხო, პირველი ნაწილიდან გამომდინარე, რომელიც გვეუბნება, რომ ხელშეკრულებიდან გასვლის შემთხვევაში კრედიტორს შეუძლია მოითხოვოს მიყენებული ზიანის ანაზღაურება, თუმცა გამონაკლისია, ხო, მეორე ნაწილი ამ ნორმის,
რომელიც გვეუბნება, რომ ეს წესი არ მოქმედებს, ხო, იმ შემთხვევაში, როდესაც მოვალეს არ ეკისრება პასუხისგებლობა ყალდებულების დარბევისთვის. ანუ ეს გამონაკლისი ამეტადე ჩვენ არ გვჭირდება და მივედით, ხო, იმ საკითხზე, რასაც ქვია შესაბამისად მეგობრებო, მიმთობრივი თუ უფლებრივი ნაკლიდან გამომდინარე, მიყენებული ზიანის ანაზღაურების საკითხი. აი ამ პრობლემას აწესრიგებს სამოქალაქო კოდექსის 494 მოკლის პირველი ნაწილი, რომელიც გვეუბნება, რომ ნივთის ნაკლით ან ნასყიდობის ხელშეკრულებით ნაკისრი სხვა ვალდებულებების დარღვევით მიყენებული ზიანი ანაზღაურდება ზოგადი წესის მიხედვით. ეხლა თქვენს ნებართვით, რადგან თქვენ გაქვთ კონსტიტუციით გარანტირებული დასვენების უფლება, და მე რომ არ შევძღოთ თქვენი დასვენების უფლება, შეგიძლია სხვა თვითონ შეისვენოთ და შემდგომში ჩოლებ გავაგზავნოთ უკვე აი ამ ზიანთან მიმართებით და საინტერესო პრობლემებს ვისაუბროთ. აი, შეგვიძლია დაიშვენოთ. კრისტინა, მე მგონი გასაღები დაგიგვა. ათვის ხელშეკრულების დადებამდე გასაღები ხარჯები. ხოლო ვერ მივხვდი რა, ათვის ევალო. ნიჩის გამყიდველი? ხო, თქვა სიმითესა და სასუქი. არა. ხელშეკრულები თქვა მე და შენ. ხოლოფონი ხელ თქვა ხელშეკრულება. ხო, და ამით ხო გაუმჯობეს და რაღაცა ის. ან მანამდე მქონდა ჩადარებული ეს იგული. აქ ვინიჩი და მშობლებო, დავით ვიზის იქით. გიორგი. გიორგი, ხო? აი ხა მე რომ შემოვედი, ვიყო ეს გასაღები. კი. რო ვიყურავთ გიორგისია, ხო? აბა. მოკლე ხა მე ამ გასაღებს არ გავდებ, ან ირაკლისია, არ ვეცი. და რო ჩავატარებ ერთ კონევრობასთან დაკავშირებულ ექსპერიმენტს, ამდენად ახსოვთ რა უნდა ყოფილიყო და შესაბამისად თუ მიხვდებიან ამ საკითხთან დაკავშირებით. გოგო, ეს სამართლებრივად როგორ უნდა მოვაწესრიგოთ მე ეს არის. ნამდვილად მე არამეღია მე მო დაინახეთ მაგინას. დაიყო დაგდებული და ჯერ მეგონა ჩემ, მაგრამ ჩემ სხვა რამეს არ ახსენ მოკრებას. რომ თარული მისერტა. არა, არა, ვადრე საკუთრებას ხა ნახევარ. მის საკუთრების ის ვარქონა განძრავყვას არის. ესე იგი, ივანა უდება, ნიკის პრობლემი არის მისი საკუთრება. ახო, ხა მე მინდა დაუსვამოთ სამართლების შეკითხვა. ამ შემთხვევაში ეს პრეზუმცია რატო არ მოქმედებს? უკანონო. მანდა დამეკიცოს, ხო? მანდა დამეკიცოს. ხა მე რა თქვა, კეთილ სიცილეს შემდგენი ეს მინდა და ავტოსატრანსპორტო საშუალებაზე მიმართებით საკუთრების პრეზუმცია როგორ გინდება ის რომ მანქანის საჭირო ზეივა ჩემია უკვე
იქ სხვა მომენტებია კიდემ ხელოვნებაში მისამართი, ხო? ეხა განსხვავებით ამ საათისაგან, რომელიც ხდება იქ ისად მოქმედებს პრეზუმცია, რომ ჩემში, ხო? მაგრამ იქ რა მეტად მოქმედებს ეს პრეზუმცია, ხანდახან ამ ორ პატიოსაც მოქალაქეს ამ შეკითხვით მიმართა. ერთი კითხვაა, მაგრამ ეს არ ამბავს, მაგრამ პატიოსაც მოქალაქეს. აი 481 მომენტი ვერ გავიგე. მიწის ნაკვეთის გამყიდველი ვარ. აუცილებლად გესმის რომ ახდა, ეს აუცილებლად არ აღწევს. თქვა დათოს და მიწის ნაკვეთი 1 ჰექტარი სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი. მე ვარ ერთ-ერთი მექანიზატორი, მაქავს ტრაქტორი და დათონ დადო ჩემთან ხელშეკრულება დაუხარო მიწის ნაკვეთი და იქ დავწესე ხორბალი და 500 ლარი აქვს ჩემთვის გადასახდელი. მაგრამ ამასობაში სანამ თანხის გადახდის ვალდებულებას არ შესრულებს რო დადგება დათო მოყიდათ თქვენ ეს მიწის ნაკვეთი. და როცა ეს 500 ლარი გადახდის ვალდებულება დადგა და მივედი დათოთან მეუბნება ჩემგან რა გინდა ეს ნაკვეთი უკვე ვახოს მივყიდე. მოვედი თქვენთან და გეუბნებით გადამიხადეთ 500 ლარი რომელიც მე ამ ნაკვეთის დახმაში გავიმე. ამ შემთხვევაში გამდებელი ამბობს რომ რადგან ეს ხარჯები მანამ წარმოიშვა სანამ თქვენ დათოსგან შეიძლებით მიწის ნაკვეთს, ეს არის დათოს გადასახდელი ხარჯები, ხო? ანუ კანონმდებელი გვეუბნება, რომ მიწის ნაკვეთს გამყიდველი ვალდებულია გადაიხადოს ამ ნაკვეთის ათვისების ან სხვა მსგავსი ღონისძიებების განხორციელებისათვის ხელშეკრულების დადებამდე, ანუ სანამ თქვენ შეიძლებით გააწეული ხარჯები მიუხედავად გადახდის ვალდებულების წარმოშობის მომენტისა. ანუ ეს 500 ლარი გადახდა, შეიძლება 5 თვის მერე უნდა მომხდარიყო. ჩვენი შეთანხმებიდან გამომდინარე და მესამე წელს უკვე თქვენ შეიძლება მიწის ნაკვეთი. ეს არანაირად პასუხისგებლებს არ ხდით ჩემს წინაშე, იმიტომ რომ თქვენ იყიდეთ დათოსგან მიწის ნაკვეთი დამუშავებული სახით და ის რაც წინ ვალდებულებები უწრებდა, ეს არის დათოს პრობლემა. გარდა იმ შემთხვევისა, თუ იგი ვალის გადაკისრების საფუძველზე თქვენ აიღეთ ხო თავისთავად პასუხისგებლობა, რომ თქვენ გადაიხდით დათოს ნაცვლად ამ 500 ლარიან გაწეულ ხარჯებს. ეს რა ხო? ეს ეხება სწორედ შემთხვევას, სანამ მოხდება ანაბეთის რეალიზება. ხო, მე მითხოთ, მოიგო, თუ მე დაგის. არა, პრობლემა არა მითხარ. ანუ მე მაგრამ კითხვა, ნიუტი შეთქო დაუპასთან და გოშე 492 ფოსის მეორე ნახვის დაკავშირება, რომელიც საერთოდ გამიჩენია. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. ჩვენ წინაშე ყველაზე კი ვისაუბრეთ ამ საკითხზე, მაგრამ კიდევ დავაკვირდებით, ხო? ესე იგი, ჩვენ ერთმანეთთან გავმიჯნოთ ორი მნიშვნელოვანი სამართლებრივი პრობლემა, ხო? როდის წარმოშობა შემდეგ საკუთრების ფლება ნაღიდ მიმზე და როდის გადადის მასზე შემთხვევითი დაღუპვის ან დაზიანების რისკი. საკუთრების უფლების წარმოშობის თვალსაჩინო ჩვენ გამოსხვავეთ რა არის ნასხიდობისაგანი, უძრავი ქონება თუ მოძრავი. უძრავდება ახსოვს ხო 193 323 უფლების პრინციპული მნიშვნელობა წერილობი დადება და შემდეგ რეგისტრაცია რეგისტრში. ოძრავნიფებთან მიმართები ჩვენ განვასხვავებთ ერთმანეთისგან პროპრიო მოდუს პრინციპი, ანუ ტიტულისა და მოდუსის პრინციპი ჩვენ სამართალში, ხო, გერმანული აბსტრაქციის პრინციპისაგან და ვთქვით, ხო, 192-ზე მოყვით დიდი პრაქტიკული მნიშვნელობა ჩვენ კანონებიდან გამომდინარე. როდის ხდება შემძენი მოძრავნიფის მესაკუთრე? რა არის პირდაპირ პრობლემაში გადაცემა, არაპირდაპირ პრობლემაში გადაცემა, ან მესამე პირსაგან ნიფტის გამოთხოვს ფლეს მიიჭერ. რა შეეხება შემთხვევითი დაღუპვის ან დაზიანების რისკის გადასვლას, პირველად ეს საკითხი თქვენ შეგვდოთ წინას კურსზე 393 ნუმში, ხო, კრედიტორის მიერ ვადის გადაცილებისას მისი ბრალის მიუხედავად მასზე გადადის ხო ამ ნიფტის შემთხვევითი დაღუპვის ან დაზიანების რისკი და ახლა შეგვდოთ მეორე ხო ტერმინი. ანუ კანონმდებელი გვეუბნება პირველ ნაწილში, რომ გაყიდულ ნიფტის გადაცემის მომენტიდან ეს გადაცემა ცხადია, ექვემდებარება იმ კანონმდებელ მოწესრიგებას, სიყოთვარე გადაცემული, შემდეგზე გადადის შემთხვევითი დაღუპვის ან დაზიანების რისკი. თუმცა ეს არის დისპოზიციური ნორმა, იმიტომ რომ ალტერნატივის სახით გეუბნება თუ მხარეების სხვა რამაზე არ შეთანხმებულა, ხო? თქვა შევიძინე ავეჯი თქვენგან, რომელიც 5 დღის მერე უნდა წავიღო, თქვა მე-6 დღეს გადაგიხადეთ თანხა. ავეჯი დარჩა თქვენთან საწყობში, მაგრამ მე 10000 ლარი მაქვს გადაგწილი, მაგრამ მე-4 დღეს სამწუხაროდ მიწისძვრის შედეგად თუ მეხის ჩამოვარდის შედეგად გაჩნდა ხანძარი და ეს ავეჯი განადგურდა. მოუდივარ მე-6 დღეს აღმოჩნდა სიტუაცია და ვითხოვ 10000 ლარის უკან დავრუნებას. ეხლა დღეს პრობლემა, ვიზი არის გადასული რისკი. ამ შემთხვევაში, ხო, თუ 196-ზე მოხდეს ბეკონტიდან გამოვალთ, ჩემზე მოხდა არაპირდაპირ პრობლემაში გადაცემა. სამწუხარო ზარალობდნენ, იმიტომ ჩვენ არ ვიყავით სხვა რამზე შეთანხმებული, ხო? ჩვენ რო შეთანხმებული ყავდო, სანამ არ წავიღებთ ისევ
თქვენზე არის კი მაშინ სხვაგვარად გადაწყვეტით მაგრამ ამისგან განსხვავებით ეს მეორე ნაწილი გვეუბნებათ რომ მე თუ თქვენთვის ნივთი უნდა გადმომეცა თქვა ქუთაისში მაგრამ თქვენი მიკითებით შეიცვალა შესრულების ადგილი და ქუთაისის ნაცვლად უნდა გადმოგცეს ბათუმში და ნივთი იმყოფება თბილისში აი ასეთ შემთხვევაშიო დაღუპის ამ დაზიანების რისკიო ლევანზეო გადადისო არა ბათუმში რო ჩავა თვირთიო და გადაეცემა მეთიო არამედ თბილისშივე როცა მე გადამზიდველს ან თქვენ სხვა უფლებამოსილ წარმომადგენლებს გადავცემ ნივთს თქვენთვის ჩამოსატანად რისკი გადმოვიდა უკვე თქვენზე და რატომ იმიტომ რომ თქვენი მითითებით ანუ ამ შემთხვევაში გამხიდველის მითითებით ხო როცა ყიდველის მითითებით შეიცვალა ვალდებულების შესრულების ადგილი. ეს ვენის კონვენციიდან აღემომდებოდა გვაქვს, რომელიც აი ამ რისკის პრობლემას სწორედ იმის მიხედვით აწესრიგებს. ეს ხდება მხარეთა მიერ შეთანხმებულ ადგილას გადაცემა, თუ ყიდველის მოთხოვნით ითვლება შესრულების ადგილი. ამიტომ ყიდველმა უნდა იცოდეს, რომ თუ ის შეუცვლის, შეცვლის უფრო სწორედ შესრულების ადგილს, მაშინ მან რისკი თავისთავზე აიღო უკვე არა იმ მომენტიდან, როცა მას ნივთი გადაეცა. იმ ახალ შეთანხმებულ ადგილას არამედ როცა გამყიდველმა გაუგზავნა მას ეს ტვირთი და პატიმე გზაზე ფინალოდი ჩამოვარდა და ეს გადასაცემი იქით აზიანდა თუ ასე შემდეგ ბუნებრივია უკვე თბილისიდანვე ეს რისკი გადასულია ჩვენ შემთხვევაში მყიდველზე და უფრო მეტი ჩვენ შევთანხმდით რომ პრინციპული მნიშვნელობის აგენტი აგრეთვე ხელშეკრულებაში სავაჭრო ჩვეულებებისა და ტრადიციების ყველა ეტრადებული ლექსმენკატორიას პრინციპის გათვალისწინება მათ შორის ხო 2011 პინგოდ ერთის წესები ანუ საერთაშორისო ხო კომერციულ ხელშეკრულებებთან მიმართებით თუ ზოგადად განსაკუთრებულ ნასწილებთან მიმართებით საერთაშორისო სავაჭრო ტერმინები ხო რომელსაც თქვენ დეტალურად საერთაშორისო კერძო სამართალში ისწავლეთ, თუმცა ჩვენ გავაღრიშეთ თერთმეტი საავადმყოფო ტერმინი, დაწყებული ფობიდან ხო დამთავრებული თქვათ იქ პირობითად ფასი თუ დედეები თუ ასე შემდეგ, აკურ როლს ასრულებს ხო აი ამ ჩვენ სახელმწიფო უფლებებსა და მოწესრიგებაში. ალბათ შემოგვიძანდებია ხო ახლა მეგობრები და გავაგზავნოთ მე ჩვენ ლექცია. თოლო ასწავეთ. მეერი გეც მიქალე, მიქალე, უნდა აღარ ნაკლები არ გამომიწევა. არის მეგობრებო, ახლა ბატონდავი თალბათ ამობზანდებია, ხო, მეგობრებიც? როგორ ჩანს, ხო? დილი სახში ვერ ასწრებს ალბათ, ხო? ყავის მიტყვება თუ ჩაის და უბეჭი ჩასულა, გარბოდროსთან არის დაკავშირებული. კალენდარია ყოველდღე ბატონ დავით, როცა მომავალში თქვენი პატიოსანი ადამიანები პრაქტიკაში მოხვალთ, უკვე დამოკიდებლად შეძლებთ, ხო? კარკული ძალიან მნიშვნელოვანი ცხოვრებისეული პრობლემების მოგვარებას, ასოების დახმარებას, კიდევ ერთხელ დაწუნდებით, რამდენად მნიშვნელოვანია დილით მუშაობა. და მინდა გითხრათ, რომ შრომის უნარიანობა დილით გაცილებით მეტია, ვიდრე ხო დღის სხვა დროის მონაკვეთში. მე ჩემი სტუდენტობას გავიხსენებ, ძალიან ცუ პერიოდში მომიწია სტუდენტობა, თუმცა ბედნიერი ვარ, რომ იმ ცხოვრებისეული სიტუაციების მიუხედავად ჩვენი თაობა ნამდვილად მაინც ჯანსაღად აღიზარდა და სამშობლოს სიყვარულში არავის ტურთავდებს. ეს იყო სამწუხარო თბილისის ომი, ეს იყო სამწუხარო აფხაზეთთან დაკავშირებული პრობლემები, ეს იყო კუპონიზაციის მომენტი და ასე შემდეგ. და ფიცავა პატიოსნებას 55 წუთი უნდებოდი ფეხით მისვლას თბილის სახელმწიფო უნივერსიტეტში და ლექციები ქონდა დილის ცხრის ნახევარზე არ დაგავიწყდეთ ზამთარშიც და ზაფხულშიც და რომელ საძონა გაგეუძა დილით დამყინვაში სამედიცინო მეტროს მიმდებარე ტერიტორიიდან ვაკეში რომ უნდა გასულიყავი თან იმის გარანტია რომ სოციალური მიყვიდოდი არ ქონდა, იმიტომ რომ იმ სიგნალებში მისადაკვდებოდა ვირას მოგთხოვდა, ეს კიდე მეორე პრობლემა იყო. და ცხადია რომ ძალიან ძიმე იყო, უცხოდ ვამბობ და რომ მიხვიდოდი და დაყინულ აუდიტორიაში იჯექი, ცხადია ესეც პრობლემა იყო. თუმცა იმას 14 სტუდენტიდან რომელიც ჩავირიცხეთ, მე აკითხა თუ 100 მინიმუმ პატესნა დადიოდა ცხრის ნახევარზე უკვე ლექციებზე. ანუ ქონდა ჩვენ იმის წმენა და იმედი რომ ყოველთვის ასე არ იქნებოდა და იმერც თხოვხორმე რომ დაჩილება სიზონაშიც კი არ წარმოადგენდა თქვენ თაობას კი არა დანარჩენ ხო მომავალში საქართველოს ანალოგი როდესმე და კიდევ ერთხელ ხავსო რომ
ჩვენი ქვეყანა ამას ვეღარ გადაიდნას, ხო, ღმერთთან უკნას რაიმე ასე თქვა გართულებები, ხო, ახლა თუ შორეულ მომავალში კიდევ რომ შეგვდეს. ასე რომ აი ეს საკითხი რომ დილით გავიძება, ხო, რამდენად პრობლემურია მეგეთი ახლებით, მაგათ წარმოიდგეთ 6 წლის ბავშვისთვის რა პრობლემა არის, რომ 9 საათზე სკოლაში უნდა იყოს, ხო? ნახევრად მძინარე 4 გაკვეთილზე, ხო, მაგრამ თუ გერმანიის მაგალითს გეტყვით, მაშინ საერთოდ შეგვი აღშფოთდეთ 7-ის ნახევარზე იწყება იქ დილით სწავლა. და ეს პატარა ბავშვები, აბა კარგი ნერიშულებია, მეგრელია. თუ ჩვენი დროით წყლის ნახევარია, მაგრამ გერმანიისთვის მაინც 7-ის ნახევარია, ხა დიდი შეღავათი არის, ხო, თქვა, რომ ჩვენთვის ეს წყლის ნახევარია. თუმცა მათთვის ეს არის ხო ჩაოლები მინიმუმ რეჟიმი, ბაზა ვახტანგ სამალიო წინაღით 8 საათზე იძინებენ, რომ დილით ფორმაში იყვნენ. აი სკოლაში უნივერსიტეტში? უნივერსიტეტში შეიძლება არის სახელოდეც იწყებოდეს, მაგრამ სკოლა ნამდვილად იწყებოდეს. სახელოდე გიმნაზიები განსაკუთრებით ის სამსახურიანი სკოლა არსებობდა. განსხვავებული პროგრამები. რა თქმა უნდა, 8 საათზე იქ ოფიციალურად იძინებს საზოგადოება. აი თქვენ დანე დასწონება და გართობა, ეს არის ევროპაში პარასკევის საღამო და შაბათი დღე. ყველა ამ გომარებიდან გამოდის, ნაბახუსეს გულის ყოფილი დასწონება და ორშაბათი დღე შეულებრივ სამსახურში ყოფილონე. და იქ სამსახური შეულებრივ 6 საათზე 7-ის ნახევარზე იწყება. კი ბატონო. ესე იგი მეგობრებო, თქვენი ნებართვით ხო გავაგზავნოთ ჩვენი საუბარი და ვთქვათ პატივცემული 12-ის სხვავ შეკითხვას. რას ნიშნავს ამდენი ნება, რომ ნივთის ნაკლით ან ხელშეკრულების სხვა პირობების დარღვევით მიყენებული ზიანის ანაზღაურება ხდება ზოგადი წესების მიხედვით. რა არის ეს ზოგადი წესები? მე გთხოვეთ, ხო, პირველივე შეხვედრაზე, რომ ნუ გაგიკვირდებათ, ხო, როცა მოგზავნით კონკრეტულ სახელშეკრულებულ ურთიერთობასთან მიმართებით, ხო, ხშირად დაგჭირდება ვალდებულების სამართლის ზოგადი ნორმების გახსენება, ხო? დაბძავით ფორმი ერთი წუთით ხოთ. ეს ზოგადი წესები, ხო, ყოველთვის უნდა მოძებნოთ, ხო, ვალდებულების სამართლის ზოგად ნორმებში. ერთად თქვენ მოგეხსენებათ, რომ სამოქალაქო კოდექსის 400 მერვე მუხლის პირველი ნაწილი გვეუბნება, რომ იმ ფირმა, რომელიც სხვას მიაღენებს ზიანს, უნდა აღადგინოს, ხო, ის მდგომარეობა, რომელიც იარსებებდა, რომ არ დამდგარიყო ზიანის ანაზღაურების მავალდებელი გარემოება. მაშასადამე მოქმედი კანონმდებლობა ერთ-ერთი მეორადი უფლების აქტი ისაა, სწორედაც რომ ზიანის ანაზღაურებას. სიტყვა ზიანი, ხო, ეტიმოლოგიურად შეგვიძლია გავამართოთ, ნიშნავს პირის ქონებრივი თუ პირადი არაქონებრივი უფლებების ყოველგვარ შეცვლას. რაც შეიძლება გამოხატული იქნას, ხო, სხვადასხვა სახით. და მოკლედ, სუფუთი ცუთი დაუძოთ ამ საკითხს, ისე დარწმუნებულად თქვენ კარგად გახსოვთ, მაგრამ რაღაცები გავიცნოთ, იმ დროს სხვა დროს აღარ დაუთხოთ ამ საკითხს ყურადღებას. წარმოშობის საფუძვლების მიხედვით თქვენ იცით სახელშეკრულებულ ზიანი და არასახელშეკრულებულ ზიანი. სახელშეკრულებულ ზიანი მოგეხსენება გება ხელშეკრულებით ნაკისი ვალდებულების დარღვევის შემთხვევაში. არასახელშეკრულებულ ზიანს მოგეხსენებათ ადგილი აქვს სამართალდარღვევის ჩადენის შემთხვევაში, ეგრეთ წოდებული სწორად დანეს ბატონი ნაკლი დელიქტური ზიანი, რომელსაც თქვენ აუცილებლად ისწავლეთ კანონის მიერ ვალდებულებით ურთიერთობებში. დაწყებული 992 მუხლიდან, სადაც დელიქტური ზიანის ზოგად დეფინიციას ნახავთ, ვთქვათ იმ 1000 მერვე მუხლი დამთავრებული, სადაც უკვე უხარისხო პროდუქტით მიყენებული ზიანის ანაზღაურების პრობლემებზე გეკნებათ საუბარი. რაც შეეხება ხელყოფის სიგეთის მიხედვით, თქვენ იცით ქონებრივი, ანუ მატერიალური და არაქონებრივი, ანუ ეგრეთ წოდებული მორალური ზიანი. ავისკრი მოგეხსენებათ, რომ ქონებრივი ზიანი შეიძლება იყოს ორი სახის. ეს არის, ხო, რეალური დანაკარგი და მიუღებელი შემოსავალი, ანუ იგი 411 მუხლიდან გამომდინარე, კარგად გახსოვთ, რომ ანაზღაურებას ექვემდებარება არამხოლოდ რეალური ზიანი, ანუ ფაქტობრივად მიყენებული ზიანი, არამედ მიუღებელი შემოსავალი. და რა არის მიუღებელი შემოსავალი? ის, რასაც პირი მიიღებდა ვალდებულება, რომ ჯერ უნდა განხორციელებულიყო. თუმცა ესეც პრობლემური საკითხია, დამეთანხმებით პროცესუალური ფარსაიზით, როგორ შევძლო, ხო, იგი დამტკიცება, თქვა ირაკლის დროულად რომ მოეწოდებინა ჩემთვის ეს 10 ტონა ფურის ფქვილი,
მე რომ გამოაცხოდი მე პურთო დამცხრებს, რა მოგება უნდა დამჩენოდა, მაგრამ გამომდინარე და შესაბამისად რა იქნება ამ შემთხვევაში ჩემთვის მიუღებელი შემოსავალი, ხო? მაგრამ როცა პროცესი ისწავლეთ, ნახავთ როგორ უნდა მოხდეს შესაბამისად ამ დამკიცება. აგრეთვე მეგობრებო, თქვენთვის არის კარგად ცნობილი, რომ დარღვევის ხასიათიდან გამომდინარე განასხვავებენ საკომპენსაციო და მორატორულ ზიანს. ეს ძალიან პრინციპული საკითხია გამომდინარე იქიდან, რომ იგივე თანამედროვე განვითარებულ ქვეყნების კანონმდებლობაში განსხვავებული მიდგომა შეიმჩნევა ნატურით კომპენსაციასა, ანუ ნატურით შესრულებასა და ფულად კომპენსაციას შორის, თუკი რომანულ გერმანული სამართალი უპირატესობას ანიჭებს ნატურით შესრულების ინსტიტუტს და მხოლოდ იმ შემთხვევაში, როცა ნატურით შესრულება არის შეუძლებელი, აღიარებს ფულადი კომპენსაციის მნიშვნელობას, საერთო სამართალი პირიქით უპირატესობას ანიჭებს ფულად კომპენსაციას და ვალდებულებას იმისა, რომ კრედიტორი ჯერ შეეცადოს ნატურით კომპენსაციას, ნამდვილად არ ითვალისწინებს. და ჩვენს რეალობაში შეკითხვა, როდის არის გათვალისწინებული ფულადი კომპენსაცია, როგორც ზიანის ანაზღაურების საშუალება, თქვენ ყოველთვის გაიხსენებთ 419 მუხლის შინაარს, სადაც გაქვთ ნასწავლი, ხო? თუ ვალდებულების დარღვევის ხასიათიდან გამომდინარე ნატურით შესრულება შეუძლებელი, ან ეს მოითხოვს არათანაზომიერად დიდ ხარჯებს, მაშინ კრედიტორს მიეცემა ფულადი კომპენსაცია. რაც შეეხება მორატორულ ზიანს, ხო? სიტყვა მორა მოიხსენებათ ლათინური წარმოშობისა და ნიშნავს ვადის გადაცილებას. და თქვენ ეს გაქვთ ნასწავლი მე-4-ზე, 404 მუხლებში, კერძოდ მე-4-ზე დაბერტო პუნქტებში. კარგად გახსოვთ, რას ნიშნავს მოვალის მიერ ვადის გადაცილება. ხოლო 404 მუხლში გაქვთ ნასწავლი ვადის გადაცილების შედეგად მიყენებული ზიანის ანაზღაურება. და შეკითხვაზე რა განსხვავება საკომპენსაციო და მორატორულ ზიანს შორის, ჩვენ ვასუხობთ, რომ საკომპენსაციო ზიანი გამორიცხავს ვალდებულების ნატურით შესრულების შესაძლებლობას, მაშინ როდესაც მორატორული ზიანი არ გამორიცხავს ვალდებულების ნატურით შესრულების შესაძლებლობას, მაგრამ იმის გამო, რომ მოვალემ გადააცილა შესრულების ვადას, შეიძლება დადგეს მის მიმართ სწორედაც რომ ვადის გადაცილების შედეგად მიყენებული ზიანის ანაზღაურების საკითხი. ასევე თქვენ იცით, რომ სახელშეკრულ ურთიერთობებში, განსაკუთრებით ნასყიდობის სამართალში, ამას ითვალისწინებთ კიდაც გაეროს ვენის კონვენცია საქონლის ყიდვა-გაყიდვის შესახებ 75 მუხლში. მთელი რიგი განვითარებულ ქვეყნების კანონმდებლობა ხდება აბსტრაქტული ზიანის ინსტიტუტით. რა არის ხა მეგობრებო ეს აბსტრაქტული ზიანი? ვთქვათ, თორნიკესა და დათო შორის დაიდო 10 კომარა უმაღლესი ხარისხის პურის ფქვილის ნასყიდობის ხელშეკრულება. თორნიკე არის გამყიდველი, დათო არის მყიდველი. ხელშეკრულებით 1 ტომარა ფქვილის ღირებულება განისაზღვრა 50 ლარის ოდენობით, ანუ ჯამში დათოს გადასახდელია 500 ლარი. დათოს აქვს პურის აცხობი, მისთვის ამ ფქვილის გადამწყვეტი მნიშვნელობა, იმიტომ ირაკლის შეკვეთა დათოს მიმართ, რომ უნდა გამოუცხოს დათო თქვა დაკრული რაოდენობის პური. მაგრამ იმის გამო, რომ თორნიკემ ვერ მიაწოდა დათოს ეს პურის ფქვილი, შეიქმნა რეალური საფრთხე, რომ დათო ერთ სამ შეკვეთას შეასრულებდა შე, რომ მისი საწარმო საქმიანობა ცეჭვქვეშ დადგეს. ამიტომ დათომ უკვე უჩასგან შეიძინა 10 ტომარა პურის ფქვილი, მაგრამ უჩა მიყიდა უკვე არა 50 ლარად, არამედ 60 ლარად. ესე იგი, თორნიკეს მიერ ვალდებულების ჯეროვანი შესრულების შემთხვევაში დათოს არ მოუწევდა დამატებით 100 ლარის გადახდა. აი ამ შემთხვევაში განვითარებულ ქვეყნების კანონმდებლობა თუ ჩვენი სასამართლო პრაქტიკა და დოქტრინა ხაზს უსვამს, რომ აბსტრაქტული ზიანი ეს არის სხვაობა ხელშეკრულებით, ანუ ნასყიდობის ხელშეკრულებით გათვალისწინებულ ნივთის ფასსა და სანაცვლო გარიგებით გათვალისწინებულ ფასებს შორის, რომელიც კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს, ხოლო დიდო წარმოიშო, რომ არ შესრულდა ნასყიდობის ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულება. და ამ შემთხვევაში, მეგობრებო, იგივე აი ამ დოგის და კეთილის სინძერის პრინციპები, ბატონ დავით ფაქტურად ავალდებულებს, რომ თუ ამ სანაცვლო გარიგების დაძებით უფრო ნაკლები ზიანი დადგება, ვიდრე ის პასიურად მოიწე და მეორე თორმიკესგან ის მიუღებელი შემოსავალიც მოითხოვოს, იმ საწარმო შეჩერების შემთხვევაში კიდევ გარკვეული ფულადი დანახარჯების ანაზღაურება. ამიტომ ეს სწორი და კარგი მიდგომაა, კიდევ ერთხელ ადასტურებს, ხო, რამდენად დიდი მნიშვნელობა ენიჭება თითოეული ჩვენთაგანის მიერ იმის გააზრებას, რომ თავარია ერთმანეთზე პატივი,
ერთმანეთის უფლებებს, ერთმანეთის ქონებას და არა გიხაროდეს, რომ თუ ვალდებულება დაირვა, მოდი რაც შეიძლება მკაცრი სამართლებრივი პასუხისგებლობა დავაკისროთ, ხო? ეს აბსტრაქტული ზიანი, ანუ ფარავი გარიგების. ანუ ეს არის სხვაობა, ხო? იმ დადებულო ნასკიდობის ხელშეკრულებით გათვალისწინებულ ფასსა და ფაქტობრივად იძულების გამო ხდები, ხო? ანუ იძულებული ხდები მე რომ დავდო სანაცვლო რარიგება, რომ უფრო მეტი ზიანის თავიდან აცილება შევძლო და რახანიმ ახალი გარიგებით მე უფრო მეტი თანხის გადახდა მიწევს, ვიდრე პირველი ნასკიდობით. ამიტომ წარმოიშვე ზიანი და აბსტრაქტული თომფერი თავიდან ცნობილი არ შეიძლება ყოფილიყო, თუ ჯერას მოიფიქრეთ, რომ თორნიკე ვალდებულებას ვერ შეასრულებდა. მაგრამ თორნიკეს არგუმენტი დათოს მიმართ, როცა უარსეუნება ამ სხვა სანაცვლოს ის, რომ ბატონმა გიორგიმო არ მომაწოდაო ხორბალიო, მე ვერ დავქეს ხორბალი ჩემო წისქვილმა და ამიტომ ვერ მოკრიდეთ ქვილი გროულათო. მიიღება მხედველობაში თორნიკეს პასუხისმგებლობისგან გათავისუფლების აშე. არა, იმიტომ თქვენ გაქვთ ნასწავლი 397 მუხში, რომ თორნიკე პასუხისმგებელია მაშინაც კი, როცა შესრულების საგანი სხვა პირისგან მიიღო და ვერ მიიღო, თუ კი ხარეთა შეთანხმებით ან საქმის გარემოებებიდან შესაბამისად სხვა რამ არ გინდება. ამასაც მინდა რომ მიაქციოთ ყურადღება, ბატონო. საპირმერი თორნიკეს ხო შეულია? რა თქმა უნდა, გიორგი. ეს სხვა საკითხია, უკვე აქ დათოს ამ დავასთან, რა თქმა უნდა, არანაირი შემხებლობა არ გააჩნია, ეს რეგრესული მოთხოვნა, რა თქმა უნდა, თორნიკესი გიორგის მიმართ ძალაში ჩება, ბატონო, ირაკლი და ეს უკვე არის სხვა დავის საგანი და ობიექტი. ეხლა აგრეთვე მეგობრებო თქვენიცით, რა დიდი მნიშვნელობა ჭირდება არაქონებრივი ზიანისათვის ფულადი კომპენსაციის საკითხს, განსაკუთრებით, ხო? იმ შემთხვევაში, როცა საუბარია ხო 419-ე უკვე გამდინარე მორალურ ზიანის ფულად კომპენსაციაზე, ხა თავს არ შეგაცხენთ რა არის და რას ნიშნავს მისი სატისფაქციური, პრევენციული თუ რეპრესიული ფუნქციები, რომ შევთანხმდეთ, რომ აი ამ ხელყოფის ხასიათის მიხედვით რა დიდი მნიშვნელობა ენიჭება ქონებრივი და არაქონებრივი ზიანის ერთმანეთისგან გამიჯნას, ხო? აი ამ თქვენ ძალიან კარგად მოგეხსენებათ, რომ როგორც საქართველოს კანონმდებლობა, აგრეთვე განვითარებული ქვეყნების კანონმდებლობა ითვალისწინებს ზიანის მიყენებისათვის პასუხისმგებლობის დაკისრების საფუძვლებს, რომელიც როგორც წესი არის 4, ხო? როგორც წესი რატო ამას ნახავთ? ეს არის ხო თვითონ ზიანი, მეორე ხო ეს არის ქმედების მართლწინააღმდეგობა, მესამე ეს არის ხო მიზეზ-შედეგობრივი კავშირი მართლწინააღმდეგო ქმედებასა და დამდგარ შედეგს შორის და მეოთხე ეს არის ზიანის მიმყენებლის ბრალი. ეხლა მე ჩვენ ზიანი მოკლედ გავიხსენებ, იმიტომ რომ დანარჩენი ხო დეტალებში გასწავლი. ხა რაც შეეხება მეორეს, ეს არის ქმედების მართლწინააღმდეგობა, ხო? რაც სხვაგვარად არის ამ ქმედების ობიექტური ნიშანი და მისი კლასიკური დასტურია თქვენს მიერ გასწავლი მესამე მუხლი, რომ კანონის არცოდნა ან მისი არასათანადო გაგება არ შეიძლება გახდეს პასუხისმგებლობის დაკისრებისგან თავის არიდების საფუძველი. ანუ მართლწინააღმდეგოდ მოქმედებს პირი, რომელიც არ ღვევს კანონით დადგენილ წესად აკრძალვებს და მე რე იმით თქმა, რომ იცით რა, მე არ ვიცოდი თუ ამ ქმედებისთვის ეს შედეგი დადგებოდა და პასუხისმგებლობა არ იქნება მხედველობაში მიღებული. ეხლა დამეხმარეთ და მითხარით, აი ამ ზოგად სამართლებრივი პრინციპიდან, რომ სანდროს რომ დაეკისროს, თქვათ, გიორგის მიმართ მიყენებული ზიანის ანაზღაურს ვალდებულება, სანდროს ქმედება უნდა იყოს მართლწინააღმდეგო, თუ არსებობს გამონაკლის შემთხვევა, როცა ქმედებარი მართლზომიერი, სამართლებრივად წახალისებული, დაცული, დასაშვები, მაგრამ მაინც ხდება ზიანის ანაზღაურების დაკისრება როგორც წესი. და ის გამონაკლისებიც არსებობს, რომ არც ამ დროს არ დადგეს ზიანის ანაზღაურება. თქვენს გაქვთ ნასწავლი ერთადერთ შემთხვევაში, კერძოდ სამოქალაქო კოდექსის შესავალდებულებებში, 117 მუხში, რასაც ჰქვია, უკიდურესი აუცილებლობის ვითარებაში მიყენებული ზიანი. მე დარწმუნებული ვარ სისხლის სამართალში ბრწყინვალეთიც თქვენ, მართლწინააღმდეგობისა და ბრალის გამრიცხველი გარემოებები. ძალიან კარგად გახსოვთ, ხო, მართლწინააღმდეგობის გამრიცხველი გარემოება რა არის? აუცილებელი მოგერიება, უკიდურესი აუცილებლობა, დამნაშავის შეპყრობა თუ მართლზომიერი რისკი და მოგეხსენებათ, რომ სამოქალაქო კოდექსიც გვაქვს ჩვენ 115 ხო 120 უფლები, რასაც უფლების განხორციელება ქვია, ხო, დაწყებული შიკანით, ანუ უფლების ბოროტად გამოყენების აკრძალვის დამთავრებული თვით დახმარებით და ეს 116, 117, 118 მოგვიანებით კარგად გახსოვთ, ზიანის მიყენება აუცილებელი მოგერიების ვითარებაში,
უკიდურესი აუცილებლობის ვითარებაში და თვითახმარების ფარგლებში და იცით რომ განსხვავებით სისხლის სამართლისაგან, სადაც უკიდურესი აუცილებლობის ვითარებაში ჩადენილი ქმედება ხო არ იწვევს სამართლებრივ პასუხისმგებლობას დასჯადობის ფარსალისი სამოქალაქო სამართალში ეს არის ერთ-ერთი შემთხვევა, როცა ქმედება ხო წახალისებული მართზომიერი, მაგრამ კანონმდებელი გამოდის იქიდან, რომ ამ შემთხვევაში იანის მიმენებაში დაზარალებულ სამ იმპლის ვისაც მიადგა ხო ზიანი ამ საფრთხეთავად ასაცილებლად ბრალი არ მიუწვის, მაინც ითვალისწინებს ზიანის მიმენებლის პასუხისმგებლობას, ხო ან აზღაუროს მიმენებული ზიანი, თუმცა გამონაკლისებიც იცით, რომ სასამართლო შეუძლია კონკრეტული ვითარებიდან გამომდინარე პასუხისმგებლობა დააკისოს არა მიმენებელს, არამედ მესამე პირს, ხო ვის ინტერესებშიც მოქმედებდა ზიანის მიმენებელი, ან უფრო მეტიც კიდე კონკრეტული გარემოებიდან გამომდინარე საერთოდ გაათავისუფლოს პასუხისმგებლობისაგან როგორც ზიანის უშუალოდ მიმენებელი, აგრეთვე მესამე პირი, ხო? ეხლა მეგობრებო, მესამე ელემენტი პასუხისმგებლობის დაკისრებისა ზიანის ანდროგის სახით არის მიზეშედეგობრივი კავშირი. ნამდვილად არ შეგაცხენ თავს იმ უამრავი თეორიის შეხსენებაში, რა თქონდა თქვენ სისხლის სამართალში და თქვენ ასწავლე მეწამული ხიდან დაწყებული, ხო? პირადი თა თქვა უშუალო მიზობრიობი დამთავრებული. ამიტომ ეს რა თქმა უნდა სამოქალაქო სამართალში პრინციპი მნიშვნელობის საკითხია და შეკითხვაზე, აი თქვა სამოქალაქო სამართალი, რომელი მიზობრიობის თეორიას ანიჭებს უპირატესობას პასუხისმგებლობის დაკისრებისათვის, ეს არის ხო ეგრეთ წოდებული უშუალო ან პირდაპირი მიზობრიობის თეორია სამოქალაქო კოდექსის 412 მუხლიდან გამომდინარე, რომელიც გვეუბნება ხომ რომ ანაზღაურებას ექვემდებარება ის ზიანი, რომელიც მოვალისათვის წინასწარ იყო სავარაუდო და წარმოადგენს ზიანის გამომწვევი მოქმედების უშუალო და პირდაპირ შედეგს. ანუ რომ არა ეს ქმედება, ეს ავარდა და შედეგი არ დაგებოდა. თუმცა ჩვენს რეალობაში, ეხლა ეს გერმანული ანალოგიო ზოგი ჩემი კოლეგა ფიქრობს, მაგრამ ვერ დავეთანხმები, რომ პირველი წინადადება ამ ნორმის გერმანულ კოდექსში დამდგმოთ არ ხდება, თუმცა საუბარია რომ რომელიც მოვალისათვის წინასწარ იყო სავარაუდო, ეს უფრო მაინც ფრანგული კოდექსის რეცეფციაში იყო ჩავთავლოთ ეგრეთ წოდებულ დადებითი ზიანის ანაზღაურების სახით, მაგრამ აი სასამართლო პრაქტიკაში ეს არის ურთულესი პრობლემა იმის გააზრება მოსამართლის მხრიდან, რა შეიძლება ყოფილიყო მოვალისათვის წინასწარ სავარაუდო ზიანი. ეხლა მე თქვენ ერთ შემთხვევას მოგიყვანთ, ძალიან რთული სპეციფიკური დავა, თუმცა პრინციპული მნიშვნელობის საკითხია. ზოგადად საზოგადოებაში ხომ უსირებს ასეთი პოზიცია და მოსაზრება, რომ ბანკი ყოველთვის მართალია და აზრი არ აქვს ბანკის წინააღმდეგ დავას. ეს არ არის ხო სწორი მოსაზრება. ბანკი როგორც კომერციული ორგანიზაცია ისეთივე თანაბარ უფლებიანი სუბიექტია კერძო სამართლებრივი ურთიერთობებისა, როგორც ნებისმიერ ჩვენთაგან, ხო? და ამის კლასიკური დასტურია ჩვენი კანონმდებლობა, რომელიც ყოველგვარი იმ რელიგიური, ხო, ამ შემთხვევაში ოჯახური ამის ფორმის მიუხედავად კერძო სამართლის სუბიექტებს მიიჩნევს თანაბარ უფლებიან სუბიექტებად. ანუ თუ მიგაჩნიათო თქვენი უფლება იქნა ხელყოფილი საბანკო კრედიტის ხელშეკრულებიდან, ანგარიშტორების, ანაბრის, კონტოკორენტის, აკრედიტივის, ასე შემდეგ სხვა მომსახურების სფეროში ბანსაბანკო, დაიცავი თქვენი დარგული უფლება, თუ მიგაჩნიათო რეალურად არსებობს კიდევ ერთხელ ხავსო პასუხისმგებლობის დაკისრების წინაპირობები და საფუძვლები. მაგრამ ეხლა იყოფა ძალიან პრეცედენტური საქმე, როცა პირიქით ბანკის მიმართ დადგა პასუხისმგებლობა, მაგრამ შეიძლება არა მაინდა მაინც იმოდენობით, რაც ჩვენ გვინდოდა რომ დამდგარიყო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს გადაწყვეტილება ძალიან სამართლიანი იყო სასამართლოს მხრიდან. ხა მე ბანკს არ დავასახელებ, ერთ-ერთ აი ამ საბანკო დაწესებულებაში თქვათ პირობითად ლევანს აღებული ჰქონდა საბანკო კრედიტი 200-300 აშშ დოლარის ეკვივალენტი ლარებში და მოთხოვნის უზრუნველსაყოფად იპოთეკით ჰქონდა დატვირთული 380,000 დოლარად შეფასებული მიწის ნაკვეთი. თითქმის ორმაგი იყო უზრუნველყოფის ოდენის მოიზღირებულება, ვიდრე რეალურად მიღებული ფულით ახლა. ლევანმა ჯერომნად შეასრულა ბანკის წინაშე ვალდებულება, დაფარა კრედიტით გათვალისწინებული თანხა თავის პროცენტთან ერთად და საკრედიტო ხელშეკრულებაში წერია, რომ ბანკი ვალდებულია ძირითადი ვალდებულების ჯერომნად შესრულებიდან 3 სამუშაო წლის განმავლობაში თვითონ უზრუნველყოფს იპოთეკის გაუქმება. საჯარო ერთში შესაბამისი განცხადების მიმართვის გზით.
ეს ვალდებულება შავი თეთრზე წერია ხელშეკრულებაში. ლევანი არის ბიზნესმენი, რომელსაც საქმიანი ურთიერთობები აქვს როგორც ქვეყნიში, ისე ქვეყნის ფარგლებს გარეთ, სხვადასხვა კომერციულ სტრუქტურებთან და მეწარმეებთან და მას მოუწია ჰოლანდიაში თავის პარტნიორთან გარკვეულ სახელმწიფო ურთიერთობებში მონაწილეობის მიღება. ამისათვის საჭირო იყო წინასწარ 50,000 ევროს გადახდა ბეს სახით და პლუს 150,000 დოლარი ის ევრო იყო კიდევ დანარჩენი დარჩენილი გარიგების თანხა. ნუ ლევანს ეს თანხა სასწრაფო ჭირდება, ამიტომ გადაწყვიტა გაყიდოს ის მიწის ნაკვეთი, რომელიც თავის დროზე ბანკის მიმართ ჰქონდა იპოთეკი დაპირწო. არადა ბანკის მიმართ ვალდებულებს შესვლებიდან ერთი კვირა უკვე გასული. უცებ გამოჩნდა ბატონი ირაკლი, რომელიც თანახმა იყიდოს ეს მიწის ნაკვეთი 300,000 დოლარად. და ლევანისთვის ეს პრინციპული საკითხი ის ბე თავარი ძროულად გადაიწყოს. მე ვფიქრობ, რომ თუ რამე სხვაობა კიდე დარჩა, იშოვის ამ თანხას. დაათვალიერა ირაკლი მიწის ნაკვეთი, მოეწონა და სთხოვს ლევანს მომიტანე რეესტრის ამონაწერო, მოდი დღესვე გავაფორმოთ ასილეულს ხელშეკრულება. ამიღო ლევანმა ამონაწერს, სადაც წერია ეს მიწის ნაკვეთი იპოთეკით არის დაპირთული ბანკის სასარგებლოდ. და იქ ჰოლანდიელ პარტნიორთან გასაფორმებული ხელშეკრულების გათვალისწინებულია გარკვეული პასუხისგებლობა და მათ შორის დაახლოებით 30,000 ევროს დაკარგვა მხოლოდ იმის გამო, თუ არ მოხდება კონკრეტულ დროს თანხის ანგარიშზე ჩარიცხვა ჰოლანდიის ერთ-ერთ ბანკში. და ახლა ბუნებრივია ირაკლი რომ ნახა რომ ამ ამონაწერში წერია იპოთეკით არის დაპირთული, გადაიფიქრა მიწის ნაკვეთის ყიდვა, რა თქმა უნდა. აი წერა ჩვენ ვთქვით 499 მოკლის ხო მეორე ნაწილი. და პრობლემას წარმოშობ, ხო, უფლებრივად ნაკლიანი მივთ. და თან საუბარია, რომ ეს სამწუხარო დაემთხვა უკვე ბოლო სამში, კვირის სამშაბათ ბოლო დღეს, პარასკევი იყო, რის გამოც მე ლევანურ ბანკში მივიდა, ვერ მოხერხდა დროულად ამის განხორციელება და ამის მერე ნახა ლევანს დაეკისრა გარკვეული პასუხისგებლობა ჰოლანდიელი პარტნიორის წინაშე, სარჩელით მიმართა სასამართლოს და ითხოვს, რომ ბანკს რომ ის იპოთეკა გაეუქმებინა და პრობლემა რა იყო, იცით 50 ლარი უნდა ამას ბაჟის გადახდა, რომ მოხდეს იპოთეკის გაუქმება. და მე ბანკის არგუმენტი იყო, ახლა მე მახდებინა ეს 50 ლარიო, მაშინ აბა რატო გიწელია ხო ხელშეკრულებაში თვითონ უზრუნველყოფს და მე აქ გულისხმობდიო, რომ რეესტრს გაუგზავნილი შეთხობინებასო, რომ აღარ არსებობს ვალდებულება და თვითონ შენ გადაგეხადა მე ეს 50 ლარი რომ გაუქმებული, მაგრამ დავა წარმოშვა. დავა წარმოშვა. განმარტებაზე ჩვენ ხო თამდეთო სრულ ყოფილი ბუნებაში ხელშეკრულება არ შეიძლება არსებობდეს. თქვენ ასე გესმით ხო უზრუნველყოფს გაუქმებას, მე ასე მესმის, წარმოშვა კონფლიქტი. ცხადია, ჭირდება სასამართლო, ხო? და ორივე მხარეს ძალიან პატიოსანი და განათლებული ადვოკატები მონაწილეობდნენ, მართლა სერიოზული ის იყო, აი როგორც იურისტების ამ შემთხვევაში მოსაზრებების ჩახვილი. მოსამართლეც საკმაოდ კვალიფიციური ქალბატონი იყო ამ საქმეში და აი სწორედ პრობლემა შექმნა 412 მუხლის პირველი წინადადების ჩანაწერმა. ანაზღაურებას ექვემდებარება ის ზიანი, რაც მოვალისათვის წინასწარ იყო სავარაუდო. და ბანკის არგუმენტაცია ცხადია იყო ის, რომ მისთვის წარმოუდგენელი შეიძლება ყოფილიყო, რომ ამ იპოთეკის არ გაუქმებით შეიძლება ჰოლანდიაში თუ ავსტრიაში ეს სამართლებრივი შედეგი დამეგარიყო. თუმცა ნუ სასაუბრო ნაწილები გაითვალისწინა ერთის და პოზიცია და სრული ოდენობით არ დააკისრა, მაგრამ მაინც დააკისრა ზიანის ანაზღაურება და თქვა, რომ ეს არის უშუალო და პირდაპირი შედეგი ამ ქმედებისა. რომ მომხდარიყო ასე, არ დადგებოდა ეს შედეგი. ამიტომ შემთხვევა რომ ამასაც მივაქცევთ ყურადღება, რომ კონკრეტულ შემთხვევაში რა მნიშვნელობა ეკისრება პასუხისგებლობის განსაზღვრაში მიზეზ შედეგობრივ კავშირს. და მეოთხე ელემენტი ხო პასუხისგებლობა, თქვენ გახსოვთ ბრალი, არც აქ შეგაწყდეთ საუბრით თავს, რა არის ბრალი, თავისი პირდაპირი, არაპირდაპირ და ასე შემდეგ. უბრალოდ თქვათ, აი რა განსხვავება ჩვენს პრინციპული რა არის? სისხლის ამართავში ბრალს როგორც პასუხისგებლობის დაკისრების საფუძველსა და სამოქალაქო სამართალში ბრალს როგორც პასუხისგებლობის დაკისრების საფუძველს შეხვდეთ ახლა ჩვენ ლევანი. ანუ თუ კი სისხლის სამართალში თქვენ მოიხსენებათ რომ ბრალის ფორმას გადამწყვეტი მნიშვნელობა ენიჭება ხო პასუხისგებლობის მოცულობის განსაზღვრისათვის, ანუ თუ ქმედება განზრახა ხო ჩადენილი უფრო მკაცრი პასუხისგებლობა ვიდრე დაუფრთხილებლობის დანაშაულ ჩადენის შემთხვევაში სამოქალაქო სამართალში როგორც წესი
მოქმედებს პრინციპი, რომ ბრალის ფორმას პასუხისგებლობის განსაზღვრისათვის არანაირი მნიშვნელობა არ ენიჭება, ანუ ზიანი მიყენებულია განზრახ თუ გაუფრთხილებლობით, უნდა მოხდეს მისი სრული ოდენობით ანაზღაურება. დამისაბუდეთ, რომ ეხლა ჩემი ნათქვამი სწორია და არა მხოლოდ ჩემი მოსაზრება, ამას ვასაბუდებ თქვენს მიერ სამოქალაქო კოდექსის 395 თემში ნასწავლი პრინციპით, რომ მოვალეს როგორც წესი პასუხისმგებლობა ეკისრება განზრახ ან გაუფრთხილებელ ქმედებით მიყენებული ზიანისაც. ეხლა რატო ამბობ ჩვენ, რომ როგორც წესი არანაირი მნიშვნელობა არ ენიჭება? არის ხო აქედან გამონაკლის შემთხვევები, როდესაც რო ბრალის ფორმას აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა და როცა ჩვენ შემდეგ კვირას დავიწყებთ ჩუქების ხელშეკრულებაზე საუბარს, იქ ნახავთ, რომ სამოქალაქო კოდექსის 527 მოკლე ითვალისწინებს, რომ ჩუქებელს ნაჩუქარი ნივთის ნაკლით მიყენებული ზიანისათვის პასუხისგებლობა ეკისრება, როგორც წესი არა, მხოლოდ ან მხოლოდ მაშინ, თუ მან წინას არ იცოდა, რომ გაჩუქებული ნივთს ჰქონდა ნაკლი და ბოროტი განზრახვით დამალა ეს ნაკლი, ანუ მისი მიზანი იყო არა დასაჩუქრებულისთვის სარგებლის მოტანა, არამედ პირიქით ზიანის მიყენება. ეხლა გულში უკვე იფიქრეთ ამის დამტკიცება, როგორ შეიძლება, რომ იმან წინას არ იცოდა თუ არა, ამაზე მე მეგეგმები ამის პროცესში შემდეგ სემესტრში დეტალურად ისწავლეთ. ეხლა მეგობრებო, მეორე თუ კი სისხლის ამართალში, ხო, თქვენ იცით, განზრახი ბრალი, ხო, ორი სახე, პირდაპირი, არაპირდაპირი და სამოქალაქო შესაძლებლობა და იცით, თვითემოდეულობა და დაუდევრობა, როგორც გაუფრთხილებელ ბრალს, ხო, ამ შემთხვევაში სახეები, ფორმები ხოსტორე, სამოქალაქო სამართალში გაუფრთხილებელი ბრალი არ იყოფა თვითმედო დაუდევრობად, არამედ იცით, უხეში გაუფრთხილებლობა და მარტივი გაუფრთხილებლობა. თუმცა კითხვაზე, რა განსხვავება უხეში და მარტივი გაუფრთხილებლობა შორის, თქვენ რა თქმა უნდა კურპალატა და კურპაზოლოს ხო იგივე რომიდან გახსოვთ, იტყვით, ხო? რომ უხეში გაუფრთხილებლობით მოქმედებს პირი, რომელიც სამოქალაქო ბრუნვისათვის დამახასიათებელი აუცილებელი ყურადღებიანობის მოთხოვნებს არღვევს შედარებით მაღალი ხარისხით, მარტივი გაუფრთხილებლობით შედარებით დაბალი ხარისხით. აი ეს რა არის? ხათია შეფასების საკითხია. კონკრეტული შემთხვევიდან გამომდინარე. ეხლა კიდევ შემდეგი განსხვავება. თქვენ იცით, რომ სისხლის ამართალი გამორიცხავს ეგრეთ წოდებულ ობიექტური შერაცხვის ინსტიტუტს, ანუ ბრალის გარეშე პასუხისგებლობას, რაც სამოქალაქო სამართალში გამონაკლის შემთხვევებში მაინც ხდება. ანუ ჩვენ ვთქვით, ხო, როგორც წესი, ოთხი ელემენტია პასუხისგებლობის აკისრებისთვის, მაგრამ აქედან არის, ხო, გამონაკლისი, როცა შეიძლება დადგეს ბრალის გარეშე პასუხისგებლობა. ამის შემთხვევები განსაკუთრებით ხშირია დელიქტურ ვალდებულებებში, რაც დაკავშირებული ეგრეთ წოდებული მომეტებული საფრთხის წყაროთი მიყენებულ ზიანთან, იქნება სატრანსპორტო საშუალება, თქვა ცხოველი თუ სხვა მომეტებული საფრთხის წყარო, თუმცა ხდება აგრეთვე სახელშეკრულებო ურთიერთობებში. თუნდაც აი პირველი, ხო, რა დღე ჩვენ გავხსენეთ 393 ბუკლი, ანუ კრედიტორის მიერ ვადის გადაცილებისას მისი ბრალის მიუხედავად მასზე გადადის ნივთის შემთხვევითი დაღუპვის ან დაზიანების რისკი. აი ნახავთ იგივე 718 მოხსადაც ვიწერია, რომ არწმუნებელი მოვალია აუნაზღაუროს არწმუნებულს მისი ბრალის გარეშე დამდგარი ზიანი, რაც გამოწვეულია მარწმუნებლის მითითებათა შესაბამისად, ხო? ანუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში შეგვიძლია ვთქვა, რომ მაინც დგას, ხო, სახელმწიფო სამართალში პრობლემა, რასაც ბრალის გარეშე პასუხისგებლობა ჰქვია, რაც სისხლის სამართლებრივ პრობლემას არ წარმოადგენს. და მესამე, ეხლა მეუბნება, რომ სისხლის ამართალში მოგეხსენებათ მოქმედებს უდანაშაულობის პრეზუმცია, ხო? ანუ ამ შემთხვევაში არავინ არის ვალდებული ამტკიცოს თავის უდანაშაულობა და ეს არის ბრალდების პრობლემა. სამოქალაქო სამართალში პირიქით მოქმედებს ბრალეულობის პრეზუმცია, რაც ნიშნავს იმას, რომ ზიანის მიმყენებელმა უნდა დაამტკიცოს, რომ მას ბრალი არ მიუძღვის ზიანის მიყენებაში. ანუ პროცესუალურ ფარსაში, როდესაც თქვენ 102 მუხლის შინაარს ისწავლით, პირველი ნაწილის მეორე და მესამე, ასე ვთქვათ, რას ნიშნავს ონუს პრობანდი, ანუ მტკიცების პირთის განაწილება, ნახავთ, რომ მოსარჩელეს რაღაცის დამტკიცება ევალება სასამართლოში, მოპასუხეს რაღაც გარემოებებს, ხო? და როცა ზიანის ანაზღაურების საკითხზეა დავა, მოსარჩელემ და ჯერ მას კრედიტორს ვერ უწოდებთ, იმიტომ რომ პირი, ვისაც მიეჩი, რომ მისი უფლება დაირვა, ნახავთ, პროცესში არის მოსარჩელე, ხოლო პირი, რომელმაც მოსარჩელის აზრით მის უფლება დაარღვია, არის მოპასუხე, მაგრამ მხოლოდ მას შემდეგ,
როცა სასამართლოს გადაწყვეტილება შევა კავნირძალაში და სასამართლო დაადასტურებს, რომ მართლაც დაიღვა მოსარჩელის უფლება მოპასუხე მხრიდან, აი მოსარჩელი ხდება უკვე კრედიტორი, მოპასუხე ხდება უკვე მოვალე და მოხდება ამ გადაწყვეტილების შესაბამისად იძულებითი აღსრულება, ხო? და ნახავთ მეგობრებო, როცა ზიანის ანაზღაურებს შეცხებ დავებზია საუბარი, მოსარჩელემ უნდა დაამტკიცოს, რომ მას მართლაც მიადგა ზიანი და რაოდენობით, ხოლო მოპასუხემ პირიქით უნდა დაამტკიცოს, რომ მას ბრალი არ მიუძღვის ამ ზიანის მიყენებაში. ანუ მოპასუხე იმას კი არ ამტკიცებს, რომ ზიანი არ მისდგომია მოსარჩელის. ეს მოსარჩელის პრობლემა როგორ დაამტკიცებს? მოპასუხე ამტკიცებს მხოლოდ იმას, რომ ამაში ბრალი არ მიუძღვის, ისევე როგორც მოსარჩელი იმას კი არ ამტკიცებს, რომ მოპასუხის ბრალი მოხდა. მოსარჩელი ამტკიცებს მხოლოდ, რომ ზიანი მიადგა და უკვე მოპასუხის პრობლემა როგორ დაამტკიცებს, რომ მას ამაში ბრალი არ მიუძღვის. ბატონო გიჟა, თქვენ ვამბობთ ბრალის გარეშე დასულს გეუბნებების, რომ 999-ე შეი დელიქტურში რო არის, მეოთხე ნაწილში ხო არის, რომ მანქანას თუ ათხო ვიბრაციას და ანუ ეგ იგივე არის და ჩემი აზრით ეგ შენაწერი არის ანდრია. ხა ბატონო ანდრია. რა თქმა უნდა, გაქცევთ ამ შეკითხვაზე პასუხს. მართალია, ეს ეხება ხო დელიქტურ ვალდებულებებს და შეიძლება კონკრეტულად ნასხედობის ხელშეკრულებასთან არის კავშირში, მაგრამ ჩვენ შევთანხმდით, რომ ხოდ არ ხარ შეზღუდული მეგობრებო, დასვათ ხო შეკითხვა, რომელიც ამ კონკრეტულ მომენტში გაინტერესებთ. ბატონო ანდრია, მე ნახავ სამში გარწმუნებული ალბათ ერთი ეგზემპლარი მექნება შემორჩენილი. ერთი თვის უკან გერმანელების დაკვეთით გიზია ასეთი ხო გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოება, ადრე GTC-ერქვა. მე დამიკვეთეს ზუსტად 999-ე მოგზის კომენტარის გაკეთება სასამართლო პრაქტიკის ანალიზისა. ძალიან პატარა კომენტარია კი. ხო და იქ რამდენიმე 20 კვერდიათ უფრო მეტი, ანუ ერთი კონკრეტული გადაწყვეტილების საფუძველზე მე შევეცადე გამეკეთებინა კომენტარი, როგორ არის დღეს ქართულ რეალობაში გაგებული 999-ე მოგზის 4-ვე ნაწილი და მათ შორის თქვენს მიერ დასმული პრობლემა. ამ შემთხვევაში ხო კანონმდებელი ერთმანეთისგან განასხვავებს სატრანსპორტო საშუალების მფლობელს და სატრანსპორტო საშუალების მოსარგებლეს. ეგრეთ წოდებულ ჰალტერს გერმანელებს თუ დავესესხები, ჩვენი გაგებით ჭერს ფხრობს და ასე შემდეგ. და გვეუბნება, რომ ეს არის ხო მართლა ძიმე ნორმა, გამომდინარე იმ სამართლებრივი შედეგებიდან, რაც ავარიას და ზოგადად სატრანსპორტო საშუალების მართვა შეიძლება შედეგად მოყვეს. იქნებს მზავრის სიცოცხლის მოსპობა, ჯანმრთელობის დაზიანება. მერე გავდივართ აქ 1006-ე მოხზე მარჩინალის გარდაცვალებით მიყენებული ზიანის საჩო სახით. შეიძლება ამან კიდევ სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა წარმოშვა და ძალიან ძალიან ძიმე ნორმა თავისი სამართლებრივი შედეგებიდან გამომდინარე და მის სწორგაგებას დიდი მნიშვნელობა ენიჭება ორივე მხარის პოზიციების დაცვის თვალსაზრისით, ხო? ამიტომ კანონმდებლობა თავაზობს მხოლოდ ამ ორ ტერმინს: ფლობელი და მოსარგებლე. ეს არის უკვე სასამართლო პრაქტიკის ხო სწორად დასადგენი, კონკრეტულ შემთხვევაში მფლობელობასთან გვაქვს საქმე თუ სარგებლობასთან, ხო? ანუ მფლობელად მოგეხსენებათ სამართლის სამართლიდან გამომდინარე, ხო? ვინ ჩაითვლება და ბუნებრივია ეს პირდაპირ მფლობელი, არაპირდაპირ მფლობელი, ასე შემდეგ, მასია გადასული პასუხისგებლობა. ანუ კანონმდებლობაში ჩატარა არის თქვა მესაკუთრე სატრანსპორტაშოლებს, არა მფლობელი, გააფართო ამით რა, რომ მოიჯარე, დამქირავებელი, მონათხოვრე არის სამართლებრივი და ფლობელი და ამიტომ ისაგებს პასუხს, თუ თქვენ იჯარეთ გაეცით ამ საშუალებას, თუ ათხოვეთ მეგობარს, ხო? და ამით მოხდა მე გარკვეული სამართლებრივი შემთხვევა, თქვენ არაგებთ პასუხს, იმიტომ ის არის მარძომიერი ფლობელი. ფერმერთა ყოველს ვაშუროს, თუმცა გამოთქვა ხარ, ცუდად რომ გამიგებთ, რომ როგორც ცოლის თხოვება შეიძლება ისე მანქანისო, შეიძლება რეალობაში ერთმანეთის საპირწონე არ იყოს, ხო, მეუღლე სხვა რამეა და მანქანა სხვა რამე, მაგრამ აი ეს დაკავშირებო შედეგებთან, აი როგორც ის არის, ხო, წარმოგვიდგენ შედეგი, ცოლის განათხოვება, ასევე არის მანქანის, ხო? და ახლა მოდის, ხო, შვილის ნათლია და გეუბნება, რომ სოფლიდანმა კომბოსტო ჩამოსატანი და ერთი დღე მანქანა მათხოვე. და სამწუხაროდ მოხდა რაიმე ავტოსაგდაო შემთხვევა ძიმე შედეგი. აქ ჩვენთვის პრინციპული მნიშვნელობა ინიჭება, რა იყო, ხო, ჩვენი შეთანხმება მეგობრული. თუ ეს იყო მეგობრობაზე დაფუძნებული, თუნდაც უსასყიდლო სარგებლობის ხელშეკრულება და ცხადი ეს არის თხოვება, იმიტომ რომ სამართლებრივი საფუძვლი გადაეცა მას. მაგრამ ხა მე მეორე შემთხვევას მოგიყვანთ, კი არ ხარ ხასო ამას ნასყიდობასთან არ აქვს შირო პირდაპირ კავშირი, მაგრამ ცოლის თხოვებასთან აქვს კავშირი. მაგალითად რეალური ფაქტი პრაქტიკიდან 24 წლის ყმაწვილი არის დაბახუსელი მომარეობაში, დილით გამოდის აივანზე, ცხოვრობს მეოთხე სართულზე.
ეზოში მისი მეგობრები დგანან და ჩამოუგდო გასაღები და მანქანის ტექ პასპორტი რომ იქნე მარკეტში ჩაირბინოთ და ბორჯომი ამომიტანოთ. დაჯდა მისი მეგობარი საჭესთან, რომელსაც მართვის მოწმობაც აქვს, თან ეს ტექ პასპორტი გადაუაგდეს, ხომ აღდგან გასაღები, ორი მეგობარი კიდე მანქანაში ჩასწნე და რომ მიდის მარკეტში, წინ გადაურბინა მაწანწალა წარმა. ის გამოს დამოხოჭა მოლოდნელად მანქანამ აღმოჩნდა იქ იყო სვეტის ასფალტის ფენა მანქანა სამწყალო მოსრიალდა გადავიდა საპირისპირო მხარეს რეალურ ფაქტს გიყვებით შეეჯახა იქიდან მომავალ მანქანას შეჯახების შედეგად ორივე მანქანის ძღოლი მნიშვნელოვნად დაზიანდა მანქანის საუბარი აღარ არის და იქიდან მომავალი მანქანა ამ შეჯახების შედეგად ბორდიურზე ავარდა აი ახალგაზრდა ცოლყვარს ფეხძიმე მდგომარეობაში ხოლმე შეეჯახა რამაც ნაყოფის ნადირები სამწუხაროდ ყდრაჩობა განაპირობა და წარმოიდგინეთ ერთ აი ამ კონკრეტულმა შემთხვევამ ვაფშე აღარ უნდა დავიოს მაგრამ ამიტომ აქ უკვე რა არის მაგალითად ბატონო ანდრია განიმარტა რომ ის არისო ფლობელი ვინც ახლა ფლობელი იყო ის დაბახუსები პირი რომ ამ შემთხვევაში ეს პირი მისი დავალებით მოქმედებდა და მისი ინტერესებიდან გამომდინარე და სამწუხაროდ მისი გადასახდელი გახდა ყველაფერი ეს მიუხედავად იმისა რომ თვითონ არ ვცდარა საწარმოში ანუ ეს არის პრობლემა ფლობელი და მოსარგებლე და იმიტომაც არა რა განსხვავება ზუსტად ერთი დღით და ერთი საათი სხვა საკითხებია სისხლის ამართლებრივი და ასე შემდეგ ჩვენ საუბრობთ მატერიალურ სამართლ ანუ ზიანი ვინ უნდა ანაზავოს ხო ბატონო ფლობელი რატო არის მე რა შე იმიტომ რომ იმან დავა რა თქმა უნდა და თქვენ ხო გაქვთ სანიტოში ნასწავლი ვინ არ ჩაითვლება ფლობელად და რა განსხვავება ჩერ ფროვის მოსარგებლესა და ფლობელს შორის ხო აქედან გამომდინარე როცა ეს განიმარტება უფრო მეტ წიმე შემთხვევას გეტყვით პირველი მაგალითი რომ მოყევით, რომ აი კახეთიდან რაღაცის ჩამოტანა უნდა. იგივე არის, რაც 1 საათი თხოვება, ანუ მაგას ამბობთ. 15-15 მე თუ თხოვეთ, იქნებ ცოტა ეს უკვე თხოვება. ანუ თუ თქვენ მეუბნებით, რომ იქნებ ეს საათი გამიგეთო, ის უკვე თქვენი დავალებით მოქმედებს, ის თხოვება არ არის, იქ უკვე არის. ხომ წერი საკითხი და სამწუხაროდ ამ შემთხვევაში დასაწინაო გადაწყვეტა. ან ნაბეღავზე რო არ ყოფილიყო ეს დასასრული, მაშინ და აი თვითონ რო ეთქვა, იქნებ გასაღები ჩამომიგდო რომ ბავშვისთვის რაღაცა მაღაზიიდან ამსატანი, მაშინ იქნებოდა უკვე ფლობელი, იმიტომ ეს გადაკვალიფიცირდება როგორც ხოვის ხერშეხება. ანუ იმ მეგობარს პირიქით დაბლაბგონს რომ ეთქვა ჩამომიგდო გასაღები. მაშინ ჩანაწერი გადაკეთება ფლობელი, იმიტომ ის სამართლებრივი საფუძვლით ფლობს ამნიც, მაგრამ თუ აღმოჩნდა რომ ტაქსი ჩემია, მაგრამ ძღოლი მყავს დასმული. ამ შემთხვევაში ის არ ჩაითვლება ფლობელად და შესაბამისად მაინც მეორე სუბიექტი. ხა, ხონდა ჩვენ სამი შემთხვევა, ბაღდადიდან გამოვიდა ავტობუსი, მოდის თბილისში, გადატვირთულია, მაგრამ სამწუხაროდ გამოთქვა ბოჭკარეს მოუგვიანდესო, ერთ-ერთ გზას ძალიან აგვიანდება სამი მცირეწლოვანი შვილის მამას თბილისში. ავიდა ამ გადაჭედილ ავტობუსში უკანა მხრიდან. არებზე შინდან წერია ნუ მიეხოთნობით. ავტობუსი მოდის 80 კმ/ს სიჩქარით, ესა წყალი მიეყნო, გაიღო კარი და ნუ წესალუსურე რა შედეგი დადგა, წყალი ადგილზე გარდაიცვალა, ხო? ნუ გაიყარო ამ შემთხვევაში კარების სამუხურჭე სისტემა მოშლილი იყო და პეტრი შეხების შემთხვევაში იღებოდა. გამოიყარო დარღვეული იყო მგზავრთა დასაშვები რაოდენობა, ანუ ტრანსპორტის მოძრაობისა და უსაფრთხოებისა და ექსპლუატაციის წესები. ანუ აქ დადგამ ძღოლი სამ შემთხვევაში სისამართლო პასუხისგება, მაგრამ მე შემოგვიგრალი არის, ხო? კი, ამ ნაწილში შეგვიძლია თქვათ, რომ კარგული ბრალი ცხადია გარდაცვლილს მიუძღო და მაგრამ ამ შემთხვევაში 495 ევროდან გამომდინარე, ნუ სასამართლო ჩათვალო თქვათ 80% მაინც იყო გადამყვანის ბრალი, მაგრამ იქ დადგა მეორე პრობლემა, ამ გარდაცვლილს არჩა სამი მცირეწლოვანი შვილი, რომელთაც ცხადია საჩო ჭირდებათ და როცა საოჯახო სამართავს ისწავლით, ნახავთ რომ შობელი ვალდებულია აღზარდოს და არ ჩინოს 18 წლამდე ასე გამბეშვილი, ხო? ამიტომ ეხლა ამ გარდაცვლილის ოჯახმა საჩერით მიმართა სასამართლოს და ისმოს მარჩენას გარდაცვლილის პრეტენზია სანაზღაურებას, მაგრამ დადგა პრობლემა, ვინ არის მფლობელი, ხო, ამ საწო საშუალებს. ეს აღმოჩნდა ერთ-ერთი სატრანსპორტო კომპანიის საკუთრება. და ეს ძღოლი, რომელსაც ეს შემთხვევაში მყარი ქონება უნდა რომ თვითონ არაფერი არ აქვს და ოჯახს უნდა რომ სარჩელი მიმართოს სატრანსპორტო კომპანიის წინააღმდეგ. მაგრამ გამოიყვა რომ ამ ძღორს იჯარით ქონდა აღებული ეს ავტობუსი სატრანსპორტო კომპანიისგან და სასამართლო ის ჩათვალა ცხადია მფლობელად, მას დააკისრა ამ სარჩელს გადასვალდებულება 300 ლარის ოდენობით, რომლის რეალური ამოღება სამწუხაროდ ხდება.
არა იმის გამო ის თქვა თავისუფლეს საკეთ ადგილას იმყოფება, არამედ ქონება უნარობის გამო. ასე რომ უნებრივი ეს პრობლემა შეიძლება იყოს ხოლმე. კი, ხო, ხუთ რამ თავისუფლეს საკეთა შეიძლება როგორც ახსოვს. ანუ პრობლემურ საკითხებს მე ხაზი გავუსვი, აი ამ ბრალის გარშე პასუხის გეოლოგის მომენტები, განსაკუთრებით სატრანსპორტო საკითხები. მეტი ეხლა მეგობრებო, მოვიდან დავიდავდი. ესე იგი, შენ თავკეთრობ ამ პირობების გათვალისწინებას დიდი მნიშვნელობა ენიჭება ნასყიდობის ხელშემოხებთან მიმართებით, მაგრამ როცა თათა ინსკიდულოს პირობითად ამ შემთხვევაში ქეთისგან ნივთს და ვიზუალური დათვალიერების შედეგადაც ნივთს აქვს ნაკლი, მაგრამ თათა ყოველგვარი პრეტენზიის გაცხადების გარეშე მიიღოს ნივთი, ამ შემთხვევაში ამდებელი თათა ზაფრთხილებს, რომ შემდგომში თქვენ აღარ გაქვთ უფლება მოითხოვთ ნაკლიდან გამომდინარე პასუხისმგებლობის დაკისრება, თუ თქვენ ცნობილი იყო და შესაბამისად ამასთან მიმართებით არ ქონიათ რეაგირება. ეხლა მეგობრებო, ჩვენ ვიცით, რომ ნასყიდობის საგანი შეიძლება არამატერიალური ქონების იკეთებს და როცა იგი 499 უკვე ნან გაეცნობს კინეურთა დარწმუნდებით, რომ მარტო სხეულებრივი ნივთების მიმართ არ მოქმედებს თქვათ ნასყიდობის ნორმები, არამედ უფლების რეალიზების შემთხვევაშიაც და რას ნიშნავს მოთხოვნის დათმობა, ანუ ცესია, თქვენ გახსოვთ 599-201 უფლებში და როცა თქვენ გსურთ უფლების გაყიდვა ზოგადად არამატერიალური ქონების იკეთის სხვა ფასად გადაცემა, ჩემი თხოვნაა არა მარტო ნასყიდობის ნორმები გახსოვდეთ, არამედ ყოველთვის გაითვალისწინოთ ცესიის მომწესრიგებელი ინსტიტუტი, რომ პირდაპირი წერია, ხო, გამყიდველს ეკისრება უფლების ნამდვილობისა და გადაცემის ხარჯების ანაზღაურება, თუ სხვა რამ არ არის, შეიძლება გათვალისწინებოთ. ეხლა მაინტერესებს ბატონ ირაკლი ასეთ შემთხვევა. თქვენ გაქვთ გიორგის მიმართ მოთხოვნის უფლება. ფაქტ გარკვეული თანხასთან მიმართებით. და ეს უფლება მიყიდეთ სანდროს. ამის შესახებ აცნობეთ გიორგის. მაგრამ გიორგიმ ადგა და ვალდებულება მაინც თქვენს წინაშე შეასრულა. ამის მერე სანდრო მიმართა გიორგის და ითხოვს ცესიის ხელშეკრულება გამომდინარე ვალდებულების შესრულებას. გიორგის არგუმენტებია, რომ მან მოთხოვნა შეასრულა თავდაპირველი კრედიტორის წინაშე. არის თუ არა ვალდებული გიორგი? კვლავ, რომ შეასრულოს სანდროს წინაშე ვალდებულება და მერე თქვენს წინააღმდეგ შეიტანოს კონდუქციური სარჩელი და უსაფრთხო. კი ბატონო, და რა შემთხვევაში აღარ იქნებოდა გიორგი ვალდებული? მე თუ არ ვეთყოდი. ოჩა, ანუ სანამ ისთვის ცნობილი გახდებოდა მოთხოვნის დათმობასთან მიმართებით. აი, კარგია, იმიტომ რომ თქვენთან მშობლებო ეს საკითხები ასე პრაქტიკის დონეზეც შესაბამისად კარგია გაცნობიერებული. ამიტომ ეს 499 მოხდის, სწორედაც რომ ამ პრობლემას შესაბამისად აწესებს. ბატონო, რაღაც შეკითხვა გქონდა და? არა, არა. კი ბატონო. ეხლა მეგობრებო, ჩვენ თანხმდებით, რომ იმ ხუთი უზრუნველყოფის საშუალებასთან ერთად, რაც უკვე ნასწავლი გაქვთ, ირავნობა, იპოთეკა, პირგასამორ ბე მოვალის გარანტია, აი ოთხი ჩვენ კიდე ვისწავლოთ და განსაკუთრებით მე-5-ასე მოვხვით, ხო? გამყიდველის უფლება, კარგად დაცეს მყიდველს ნივთი, თუ მყიდველი აღიხდის თანხას, არანაზღაურებს შესაბამის ხარჯებს, ან თუ გაგზავნილია საქონელი, დააკავოს გზაში. სანამ ჩვენ ამ უფლების შინაარსზე ვისაუბრებ და დაკავებისა და გირავნობის უფლებას თქვათ ერთმანეთთან გავმიჯნათ, აი მე მინდა ჩვენ ახლა ხო გამყიდველთან მიმართებით ვისაუბრეთ, ძირითადი მეორადი უფლებები, ახლა მყიდველის ძირითადი ვალდებულება ყოფილა თურმე მიიღოს, ხო, ნაპირი საქონელი 499 უფლის მეორე ნაწილიდან გამომდინარე და გადაიხადოს შეთანხმებული ფასი. ამდებელი გვეუბნება, ხო, რომ საქონელი მიღებულა ჩაითვლება, მყიდველი ჯანმრთელობა გამჩენო დაადასტურებს, ხო, თავის მოქმედებით საქონლის მიღებას, ხო? ეს იქნება ფაქტობრივი მოქმედებით თუ რეალური განხორციელებული მოქმედებით. და თავარი ვალდებულება გადაიხადოს შეთანხმებული ფასი. ხა მე ამ ეტაპზე ძალიან ბევრს არ გესაუბრებით ფასის, როგორც ფულადი ვალდებულების სამართლებრივი გუნების შესახებ. აი ორი კვირის შემდეგ ჩვენ როგორ გვექნება სესხის ხელშეკრულებაზე საუბარი, იქ სრულიად დეტალებში ვისაუბრებთ, რა არის ხო ფული, როგორც ბრუნვის ობიექტი, რას ნიშნავს ვალის ვალუტა, გადახდის ვალუტა, მისი შესრულების ადგილი, პროცენტი, ეს რიგითობის პრობლემა, ანატოციზმის პრობლემა ფულად ვალდებულებებში, ანუ პროცენტის პროცენტი, ხო?
ფულადი ვალდებულებასთან მიმართებით, სასამრო ხარჯების პრიორიტეტი, აგრეთვე ვალუტის კურსის შეცვლის პრობლემა, ფულადი ერთეულის გამოსვლის პრობლემა და ვადამდე შეცვლების პრობლემა, გადახდის უნარობის თუ სხვა საფუძვლების არსებობისას. ამიტომ შევთანხმდით, რომ ამ ეტაპზე მხოლოდ დავიხსოვოთ, რომ პირველისკენ უნდა მოხდეს თანხის დროული გადახდა, წინამდებარე შემთხვევაში თქვენ იცით, რა სამართლებრივი შედეგები დადგება 403-დან გამომდინარე ფულადი ვალდებულების შესრულების ვადის გადაცილებისას, ხო? ეს პრინციპული საკითხია. ეხლა ბატონო ირაკლი, ეკითხებათ ბატონი ვახტანგი, აი დაკავება და გირავნობა, ხო? როგორც ორი უზრუნველყოფის საშუალება, რა არისო, ხო, მათ შორის თავარი და უმთავრესი განსხვავება, ხო? ჩვენ ამბობთ, რომ გირავნობა, როგორც მოთხოვნის უზრუნველყოფის სანიტო სამართლებრივი საშუალება, ხასიათდება იმით, რომ ის როგორც წესი ხარეთა შეთანხმებული აისაზრება, თუმცა ხო არსებობს გამაკლებელ შემთხვევაში კანონისმიერი გირავნობის შემთხვევების, ამის მაგალითი შეგვდება ქირავნობაში, ნარდობაში, გადაზიდვაში და ასე შემდეგ, როცა არ შეთანხმებულა მხარეები, მაგრამ კანონის ძალი წარმოიშვება უფლებამოსი პირს გირავნობის უფლება მოვალის კაკოლიკონების მიმართ. მაგრამ როგორც თანხდები, ხო, გირავნობა, როგორც უზრუნველყოფის სანიტარული სამართლების საშუალება, ძირითადად წარმოიშვა მხარეთა შეთანხმებიდან და ვრცელდება არა ვალდებულების საგანზე, არამედ მოვალის იმ ქონებაზე, რომელიც არ არის ამ შემთხვევაში ხელშეკრულების საგანი. ანუ მე რომ ბატონ ვახტანგისგან მისესხე 1000 ლარი და უზრუნველყოფის მიზნით დავაგირავე მასთან საათი, ამ შემთხვევაში გირავნობა ვრცელდება არა მისესხის თანხაზე, ამ შემთხვევაში არამედ იმ მოვალის იმ ქონებაზე, ხო, ამ შემთხვევაში საათზე, რომელთაც არის სესხის დაბრუნება უზრუნველყოფილი. და ცხადია, რომ თქვენ კარგად გახსოვთ მე ეს წესები, რაც გამოიყენება დაგირებული ნივთის რეალიზებასთან მიმართებაში. დაკავებული ნივთები გამოყენების საშუალება, ხო, რა თქმა უნდა, შესაძლებელია გააჩნი რეგისტრირებული გირავნობა თუ პრობელობით, ხო, ბატონ ანდრია? ერთ შემთხვევაში სხვა შედეგი დგება, მეორე შემთხვევაში ცხადია, პრობელობით გირავნობა გამორიცხავს სხვა სარგებლობის შესაძლებლობას, რეგისტრირებულმა შესაძლებელია ეს უფლება მაინც დაუტოვოს ვალდებულ პირს, ხო, გააჩნია კრედიტორი, რომელიც ამ საფეს ირჩევს. რაც შეეხება დაკავების უფლებას, ის არის უზრუნველყოფის კანონის მიერ საშუალება, ანუ მოქმედებს არა მხარეთა შეთანხმების საფუძველზე, არამედ კანონით გათვალისწინებულ შემთხვევებში და ვრცელდება არა ვალდებული პირის სხვა რომელიმე ქონებაზე, არამედ მხოლოდ ხელშეკრულების საგანზე. ანუ რაც არის ამ შემთხვევაში ხარეთა შეთანხმებიდან გამომდინარე ხელშეკრულების ძირითადი საგანი. ანუ ამას ვნახავთ იგივე მიბარების შემთხვევაში, როცა შემნახველს უფლება კუთრილი საზღაურის მიღებამდე და შენახვაზე გაწეული ხარჯების ანაზღაურებამდე 776-ე უკვე გამომდინარე არ გადასცეს მიმბარებელს ნივთი, შეგვდება აგრეთვე 556-ე მუხში ქირავნობაში, 568-ში და ასე შემდეგ და ზოგადად შევთანხმდით, ხო? თუმცა რატომ არ გამოყო ჩვენმა კოდექსმა ესე ცალკე, ხო, დაკავების უფლება და რატო არ მოხსნა მისი სამართლებრივი დეფინიცია და ასე შემდეგ. იმიტომ რომ დაკავების უფლება მერე გადაიზრდება გირავნობის უფლებაში, მეგობრებო, რომ თუ კი ვალდებული პირი არ შეესწროს დაკისრებულ მოვალეობას, უკვე უფლებამოს ინტერეს შეუძლია გირავნობის წესების ანალოგიით რეალიზება მოახდინოს აი ამ დაკავების უფლებისა და წინაპირობები უნდა იყოს დაცული, ხო, გამყიდველისთვის ეს წინაპირობა მყიდველის მიერ ნივთის დროული არ მიღება და შესაბამისი ხარჯების არ გადახდა და ცხადია დავის შემთხვევაში, ეს არის მტკიცების ტვირთი მხარეებისთვის, იმის დასაბუთება მქონდა თუ არა დაკავების უფლების გამოყენების შესაბამისი წინაპირობები, ხო, ამასაც მინდა რომ მიაღწიოთ ყურადღება. ახლა ჩვენ თანხდებით, რომ თანამედროვე პირობებში ნასყიდობის ხელშეკრულების სხვადასხვა გამოვლინებასთან შეიძლება კონდეს ადგილი და განსაკუთრებით ხედველობაშია მისაღები, ეგრეთ წოდებული, ხო? ეგრეთ წოდებული პირობადებული საკუთრება. განვადებით ნასყიდობა, ხო? ანუ განვადებით ნასყიდობა და პირობადებული საკუთრება. ესე იგი, ვთქვათ, გიორგიმ და ირაკლიმ დადეს ნასყიდობის ხელშეკრულება. გიორგი მიყიდა ირაკლის კომპიუტერი, რომლის ფასის განისაზღვრა 2000 ლარის ოდენობით, ირაკლიმ გადაიხადა 200 ლარი.
დგას შეკითხვა, ხო, ასეთი იბადება შეკითხვა დღის წესრიგში. რვინა არის ამ კონკრეტულ შემთხვევაში მესაკუთრე ამ კომპიუტერის 200 ლარის გადახდის მომენტიდან. ირაკლი თუ ისევ გიორგი, ხო? უნებრივი ამ საკითხის წორ გადაწყვეტას ძალიან დიდი პრაქტიკული მნიშვნელობა ენიჭება. თუნდაც შემთხვევითი დაუბის ან დაზიანების რისკის გადასვლის, თუნდაც მესაკუთრის უფლებამოსილების განხორციელების თვალსაზრისით, ანუ ირაკლი შეუძლია თორემე გააყიდოს, გააჩუქოს, გაცვალოს ან სხვაგვარად გაასხვისოს ნივთი, ხო? ეს დამოკიდებულია სწორედ მეგობრებო შეთანხმების ბუნებაზე. ანუ ეს იყო პირობადებული საკუთრება თუ იყო განვადებით ნასყიდობა. პირობადებული საკუთრების არსი მოგეხსენებათ იმაში მდგომარეობს, რომ თუ გამყიდველმა პირობად დარტყა, რომ მყიდველზე საკუთრება ან უფლება გადავა ღირებულების სრულად გადახდის შემდეგ, მესაკუთრე ირაკლი გახდება მხოლოდ მას შემდეგ, როცა ამ 2000 ლარს სრულად გადაიხდის, თუნდაც რომ ამასობაში ამდენ ჩვეულებრივ ფლობდეს და სარგებლობდეს. მაშინაც განვადებით ნასყიდობის არსი არის სწორედ ის, რომ თანხის პირველი ნაწილის გადახდისთანავე მყიდველი ხდება ნაკედი ნივთის მესაკუთრე, მასზე გადადის ცხადია მესაკუთრის უფლებამოსილებანი, ხოლო დარჩენილ თანხას იხდის ნაწილ-ნაწილ დადგენილი პერიოდულობით, და ცხადია, რომ ამ შემთხვევაში აღარ გჭირდება დაველოდოთ იმას, როდის დააფარავს ამ 2000 ლარს ბატონ ირაკლი, რომ ჩავთვალოთ, რომ ის არის ნივთის მესაკუთრე. განვადების მომენტები ხო ჩვენს რეალობაში ფართოდ არის გავრცელებული, ცუდი ნამდვილად არ არის, ხო? ეს ერთგვარი მიზიდვაც კი არის ჩვენი მომხმარებლებისა ამ საავტო დაწესებულებებში და მე ხშირად მითხავს ხო სტუდენტებისთვის და თქვენთანაც აღმინიშნავს, რომ თანამედროვე პირობებში, როცა საბაზრო ეკონომიკა, როცა კონკურენცია მომხმარებლის მიზიდვის თვალსაზრისით სხვადასხვა დათმობებზე წასვლას ფაქტურად აიძულებს შემთავაზებლებს, იქნება ეს მომგებიანი გათამაშებებით, იქნება ეს ფასდაკლებებით, ხო, იქნება ეს გარკვეული ბონუსულების დარიცხვით, იქნება ეს განვადებები, ასე შემდეგ. ამეთანი მაინდამა ის ნუში არჩევთ იმ დაწესებულებებს, სადაც ჩავითეთ წერია გაყიდული საქონელი უკან არ მიიღება, ჩვენთან მოგვერეს ეს პიროვნად, ასე შემდეგ, რომ 1% მაინ დაუშვით ალბათობა, რომ თუ თქვენი მოსალოდნელი საიმედოობა არის და დაგმაყოფილებული, მე რა მძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდებით ამ პირობებიდან გამომდინარე. თუმცა მართალია განვადება ძალიან კარგი ხელშეკრულება და დარწმუნება შედო ზოგიერთი თქვენთაგანი კიდევაც ხართ ამ ხელშეკრულების მონაწილე სუბიექტი, მაგრამ მას აქ მაინც შეიძლება თქვა ერთი მინუსი, რომ რეალური თანხა რაც მივჩნა გაგეხადათ და ის თანხა რაც ჯამში გადაიხადეთ შეიძლება არ შეესაბამოს ერთმანეთს, ზოგადად უფრო მეტი იყოს, მეტყვი ამას ერიცხება ცხადია პროცენტი, ხო? და ბუნებრივია რომ მე ხავ შეთავაზება, რომ ჩვენთან მოქმედებს 0%-იანი განვადები სისტემა არ არის ჭეშმარიტ ევასთან ახლოს, იმიტომ ეს ეწინააღმდეგება განვადების სამართლებრივ ბუნებას. შეიძლება ეს პირდაპირ არ ჩანდეს, მაგრამ იმ დამატებით მომსახურებაში იყოს ჩადებული, რასაც თქვენ იხდით განვადების შეძენის შემთხვევაში და თუ მარტივად თქვა 1000 ლარმა გადამიხადა და ჯამშილო ის 1300 მაინც გამოგივიდა. ან ფასი არ გაგიდა. რა თქმა უნდა, და ამ ფასი არ უკვე შესულიეს. თუმცა ჯამში კარგი ისაა, რომ ერთიანად 1300 ლარს გადახდას, ყოველ თვე თქვა 90 ლარს გადახდა, შეიძლება გაცილებით მერჩინოს, ისო დანარჩენი თანხით სხვა კონკრეტული პრობლემები მოვაგვარო, ხო? ეს არის მეგობრებო ფორმა სავალდებულო ხელშეკრულება. რაც ნიშნავს იმას, რომ მიდება წერილობითი ფორმით, ხო, ბატონ გიორგი, და მასში სამ პირობაზია კანონით ყურადღება გამახვილებული. პირველი და მთავარი ეს არის პირველადი შენატანი, ანუ ეგრეთ წოდებული ნაღდი გადახდა და მისი ოდენობა განისაზღვრება კონკრეტულ შემთხვევაში გამყიდველის მიერ, ეს ნება 10%, 15%, 17%, 20% ნივთის ღირებულების. მეორე ეს არის, ხო, ნაწილ-ნაწილ გადასახდელი თანხა და გადახდის პერიოდულობა, თქვათ ყოველ თვე ამადამ რიცხვში ამდენ-ამდენ თუ კვარტალურად სამ თვეში ამდენ თუ ნახევარ წელში თუ წლის ბოლოს და ასე შემდეგ და წლიური პროცენტი, ხო, რომელიც აგრეთვე მნიშვნელოვანია, თქვათ რა პროცენტი დაერიცხება ამ ასე თქვათ გადასახდელ თანხას ამ ხელშეკრულების მოქმედების განმავლობაში. ახლა მეგობრებო, რა ვქნათ იმ შემთხვევაში, თუ დაირღვა კანონი დადგენილი ეს მოთხოვნები და არ იქნა ამ მოთხოვნათა დაცვით დადებული განვადების ხელშეკრულება. ერთი შეხედვით, მაშინ უნდა მოქმედდეს თქვენს მიერ სამოქალაქო კოდექსის 59 მუხლის პირველ ნაწილში ნასწავლი დებულება იმის თაობაზე,
ბათილია კანონით ან ხელშეკრულებით დადგენილი ფორმის და უცულა დადებული გარიგება. მაგრამ როცა 500-ს ნახავთ, იქ სხვა წესი დაგხვდებათ, რომ შესაძლებელიაო განვადებით ნასკიდობა დაიდოს 500-ს მუხლის მოთხოვნათა დარღვევითო, მაგრამ ესო მაინც არ გამოიწვევს ხელშეკრულების ბათილობასო. ანუ ესო მაინც ნამდვილად ჩაითვლებო, მაგრამ განსხვავებული რეგულაცია დადგება საკუთრების უფლების გადასვლის მომენტის გათვალისწინებით, ანუ მხოლოდ ნივთის გადაცემის მომენტიდან ჩაითვლება დადებულათო და არა როცა შეთანხმდა ყველასე პირობაზე და მეორე მყიდველი აღარ გადაიხდის პროცენტს ამ შემთხვევაში, ხო? თუმცა ჩვენს რეალობაში არცერთ გამყიდველი ამ ფორმას არ არღვევს, მინდა გითხრათ, ძალიან კარგად იციან ამ ნორმის შინაარსი და ის პროცენტი რო არ დაიკარგოს და ამ სხვა პრობლემები არ წარმოიშვას, ცხადია ამ ფორმას იცვლის. ეხლა ბატონო ირაკლი, ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი ნორმა 500-მე მუხლში, რომელიც ასეთ რამეს გვეუბნება. როცა გიორგი თქვენ განვადებით მოყიდათ ეს კომპიუტერი, ხელშეკრულებაში ჩადოპირობა, რომ თუ თქვენის მხრიდან ადგილი ექნება გადახდის გრაფიკის დარღვევას ან სხვა შეთანხმებული პირობების დარღვევას, გიორგის უფლება აქვს გავიდეს ამ სახელშეკრულ ურთიერთობიდან და მოითხოვოს ამ ნივთის უკან დაბრუნება და თანაც დაიტოვოს უკვე ის თანხა, რა თქვენ ქონდათ აქამდე გადახდილი. თქვენი აზრით, ნამდვილი იქნება ეს პირობა, რომელიც ბატონმა გიორგიმ ჩადო ხელშეკრულებაში თუ არა? ესე იგი, ნახეთ, 500-მე მუხლი სწორედ ამ პრობლემას არეგულირებს და გვეუბნება, რომ თუ გამყიდველმა დაიტოვა უფლება ხელშეკრულებით, რომ ინტერესის დაკარგვის გამო უარი განაცხადოს, ხო, აი ამ სახელშეკრულ ურთიერთობის მონაწილეობაზე, მაშინ ორივე მხარე ვალდებულია ერთმანეთს დაუბრუნოს ის, რაც ამ ხელშეკრულებით მიიღო. და ბოლო წინადადება არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც გვეუბნება ამის საწინააღმდეგო შეთანხმება არის ბათილი. ანუ წეღანდელი პირობა იყო ბათილი, რომ ნივთსაც დავიბრუნებ და უკვე რაც შემთხვევით გადახდილი გაქვს, ისიც მე დამრჩება. ერთადერთი ამ შემთხვევაში ცხადია, გიორგი რჩება უფლება იმ ბუნებრივი ცვეთის თუ სხვა რაიმე ფაქტორის გათვალისწინებით, რაც ამ ნივთს მოგებით დაკარგა, მოითხოვს იმ ზიანის არასწორობა, ხო? სხვა ამ რეგულაციას კანონმდებლობა ითვალისწინებს და მინდა მოგება ერთი შემთხვევა. მანამ სანამ თბილისში დანის მიმდებარე ტერიტორიაზე იყო ავტომანქანების აზრობა, ხდებოდა თურმე ასეთ შემთხვევები, ხა ნოტარიუსებს არ ჩამოგიდნენ ხაზია, მერე დაისაჯნენ. ბატონმა დავითმა აზრობაზე უჩადგა შეიძინა მანქანა, თქვა ზის $8000 ეკვივალენტი ლარებში. გადაუხადა 5000 და შეპირდა რომ დაანჩეს 3000 ორ თვეში გადაუხდინა. და იქ აფორმებდნენ ხელშეკრულება, სადაც ეწერა რომ თუ დათო იმ ორ თვეში იმ 3000-ს ვეღარ გადაიხდიდა, უჩას მანქანაც დაუბრუნდებოდა და ის 5000-ით დარჩებოდა, რაც უკვე მიღებული ჰქონდა. და რამდენიმე მოქალაქე ნამდვილად დაზარალდა ამ ხელშეკრულებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ იყო ეს პირობა. მაგრამ აი ასე ისწავლეთ, ხედავთ, კანონის ცოდნა და რას ნიშნავს თქვენაირი კარგი კვალიფიციური იურისტთა მეგობრობა, რომ როცა გეცოდინებათ, ხო, მეგობრებო, რომ კანონმდებლობა გვეუბნება, რომ ეს პირობა არის ბათილი, რომ არ შეიძლება, რომ ფულიც დაიტოვო და პლიუზ ნივთიც დაიბრუნო, არა, ორივე უნდა დაუბრუნოს ერთმანეთს, რაც მიიღეს და ცალკე არის მერე ზიანის არასდროს მომენტი. და ეს არის სწორედ ჩვენს მიერ 54-მე მუხლში ნასწავლი ზოგად იმპერატიული ნორმა, რომ ბათილია გარიგება, რომელიც აღვევს კანონით დადგენილ წესებს დაკრძალებს, და იგივე 62-მე მუხლში ნასწავლი ნორმა, რომ გარიგების ნაწილის ბათილობა არ გამოიწვევს, ხო, მთლიანად გარიგების ბათილობას, თუ კი დასაშვები და შესაძლებელია, რომ გარიგება შეიძლება დადებულიყო ამ ბათილი ნაწილის გარეშეც. ასევე ჩემი თხოვნა გაგცოდეთ, რომ არ შეიძლება, ხო, ისეთი პირობის ჩადება, რომელიც არის კანონთან საწინააღმდეგო და იმპერატიული ნების საფუძველზე კანონმდებლის მაინც გამოიწვევს ამ პირობის ბათილობას. ეხლა მეგობრებო, ნასყიდობის სამართალში სულ 5 წუთი მადროვეთ, მართალია გამოვიდა ლექცია, მაგრამ დამასრულებინეთ ეს აზრი. ხდება აგრეთვე გამოსყიდვისა და უპირატესი შესყიდვის უფლებები, ხო? აი როცა წინასემესტრში თქვენ გასწავლეს ოფცია, გასწავლეს უპირატესი უფლებების მიუნიჭებელი ხელშეკრულებები, ასევე ჩვენ ვისაუბრეთ, რას ნიშნავს შეთანხმება სახელშეკრულო მოლაპარაკებათა პროცედურაზე და აღნიშნეთ, რას ნიშნავს განზრახულობათა უქმები. აი გაგახსენდათ, რომ ოფცია ეს არის უფლებამოსილი პირის შესაძლებლობა
სამხრივი ნების გამოვლენით, ხასუსავ სამხრივი ნების გამოვლენით დაადოს ხელშეკრულება, ან მოითხოვოს უკვე არსებული სახელშეკრულება ურთიერთობის გაგრძელება. ერთ-ერთი ოფციური უფლება არის სწორედ გამოსხივის უფლება. როდესაც თორნიკე მიყიდა რა ვთქვა, ბატონ დავით საათი, ხელშეკრულებაში ჩაუდო პირობა, რომ თორნიკეს უფლება უკან გამოისყიდოს მერე დათოსგან ეს საათი. და თუ დათო ამ პირობაზე დათანხმდა, მომავალში ბატონ დავით არავინ არ კითხავს, მის თანახმად თუ არა თორნიკეს უკან დაუბრუნოს საათი ცხადია შესაბამისი თანხის მიღებით, ეს უკვე დამოკიდებულია თორნიკეს სამხრივ ნებაზე. და არც არავინ აიძულებს მერე თორნიკეს, თუ აღარ სურს საათი უკან გამოისყიდოს, მინდა თუ არა რომ ამნა გამოისყიდოს, ხო? ეს არის დამოკიდებული გამყიდველის ნებაზე. ეხლა ბოდიში ბურში შეიძლება იფიქროთ, ვინ დადებს ამ პირობით, ხო, ხელშეკრულებას? ეს ხომ არ ეწინააღმდეგება ნასხიდობის არს, რომ მე თუ ხონება შევიძინე, ესე გავხდი მესაკუთრე, რაც ნიშნავს იმას, რომ შემიძლია თავისუფლად ფლობდე, სარგებლობდე, გამკარგავდე. ამ დროს როცა ნახავთ 519-13 უკრეს უპირიქით არის, თუ თქვენ ჩადეთ გამოსყიდის უფლება გამყიდველისა, სანამ ეს ვადა მოქმედებს ვერც გაასხვისებთ, ხო? ამიტომ თუ დააზიანეთ უფრო მეტი ზიანს არ უნდა გაგიცნოთ და ასე შემდეგ. ეს შეიძლება მოქმედებს ნებისმიერი ნასყიდობის აგრის მიმართ, როგორც უძრავი, ისე უძრავი ქონების მიმართ, თუ რა თქმა უნდა მხარეები შეთანხმდნენ. ესე იგი, ეს პრაქტიკამ განაპირობა და იმ უამრავმა დავებმა, რაც ამას მოყვა შედეგად, თუმცა რო გითხათო საკამძლო დონეზე სამე ჩაიწერა ასე არ შეიძლება, არა, მაგრამ პრაქტიკამა დაადასტურა, რომ ამით უამრავი ადამიანის ინტერესი ილახებოდა და სწორია, რომ თქვა ეს შეგვიძლია დადგინა, ხო? აი ბატონ დავითი სწორად ბრძანებს, რომ სამოქალაქო კოდექსში ბოლო პერიოდში განხორციელებული უფლებების შედეგად, თუ აქამდე ვამბობდით, რომ გამოსყიდის უფლება არ უნდა ყოფილიყო 5 წელზე მეტი, ეს მოქმედებს პრინციპი, რომ ის არის არაუმედეს 10 წლისა, რაც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია. ეხლა მეგობრებო, სანამ ერთმანეთს ვერ დავამშვიდობებოდი და პარასკევს უკვე სემინარზე ამ საკითხის პრაქტიკის კუთხე დეტალ დავუშვებ, სულ ორი წუთი უკვე ლექციის ფორმატის გარეთ თავისუფლებას მივცემ, ერთი პრაქტიკული შემთხვევა განვიხილოთ თქვენ დადასტურებით. ხა მე მაინტერესებს ბატონი გიორგის და ბატონ ირაკლისთან მიმართების ასეთ შეკითხვა მაქვს, ლექცია დასრულებულია, უბრალოდ როგორც იმუნისტები და კოლეგები ვჩვენოთ. მე ხეთ მიყრია ნივთი, რომელიც ვიზუალური თვალსაზრისით მაგას გასაგებია. ვიზუალური თვალსაზრისით მე თავს ვერ დავდებ ეს ბანკანის გასაგებია. კი, შეიძლება. მე ნიშანი აქვს და შეიძლება Mercedes-თან რამენერად ასოცირდებოდეს. და სვავ ახლა ხო თუნდაც Mazda იყოს კი ბატონო, მე ხა სვავ შეგიძლიათ მეგობრებო. ესე იგი, შემოვდივარ მე ოთახში. მოწმებ ზანდები თელ 20 საათის გულ. აი აქ აგდია ზუსტად ეს ნივთი. მივიღე და საჯარო ვაცხოვე, ხო? ვისი ეს ნივთი? პასუხი არ იქნა მიღებული. თქვათ, განაცხადე ოფიციალურად პატიოსან მოქალაქეებად. ბატონმა გიორგიმ და ირაკლიმ გაიკვირეს ჩვენ რა შუაში არ და სანდრომ იქიდან გამოხატა, ხო, შეშფოთება, რომ საიდან აღმოჩნდეს ნივთი ჩემთან. ეხლა ბატონო სანდრო, ივარაუდება, რომ ნივთის პრობელი არის მისი მესაკუთრე. ანუ კანონის ენით რო ვთქვათ, კიცების პირთი გეკისრება თქვენ, რომ ეს ჩემი კი არის თქვენი. მოიწვიეთ, მიიღოთ და ამით დასტუროთ, რომ ეს ნივთი არის ნამდვილად თქვენი. ეხ პასპორტზეა წერია ჩემი სახელი და გვარი. აი ხედავთ მეგობრებო, ამ შემთხვევაში სამართლის წინაშე მისი პატიოსნება აბათილებს ყოველგვარ მესაკუთრის პრეზუმციას. და მე არამარტო დიდი მადლიერები, დიდი პატივისცემით დაგიბრუნებთ ამბით, რომ ჩვენ ამ კონკრეტულ შემთხვევაში გაეცით 101% ჩეშმები პასუხი. საკანარისი იყო სხვა რამე გეთქვა, თქვენ ნახავთ მინიმუმ 3 მეტრ ფეხით როგორ იყოს. მაგასაგეს მე სხვა დანიშნულებას დავწერდი. რა თქმა უნდა, შეგვიძლია რა წარმატებები გისურვებთ და რა გიზრდებით.